მთავარი სათქმელი კვირიკაშვილზე. მას აღარ შეეძლო მართლა. ძიმე კითხვები დაესვა კვირიკაშვილს. აღარ ქონდა ნდობა, არ დარჩა არჩევანი, ისედაც წასულიყო და წავიდა კიდეც. ისე რა სათქმელი პროკურატურაზე. პროკურატურამ ადეკვატურად უყოს. შოთაცი ადგა და გადაგდა. მტკიცებულებები არ ჩანს, რომ პროკურატურამ გადაანეტა ძალაუფლებას, ან ვერ შეასრულა პროცესისა და პრობლემის აღქმა. დემოკრატიული ღირებულებები უფრო ადრე და უფრო სწრაფად იკიდოს ქვეყანაში, ვიდრე მას ეწევა ეკონომიკა. წათამამებული კითხვები. 5 წლის წინ წახვედით საჯარო პოლიტიკიდან. საინტერესო არის, რამდენად იღებდით ქვეყნის მართვაში მონაწილეობას. ზედმეტ ვიყავი არაფორმალური მმართველი. რამდენად ვიყავით არაფორმალური მმართველი. კითხვის გასმის, რასაც მაბრალებენ და არაფორმალურ მმართველობას ეძახიან, მათ ერევათ საზოგადოებრივ კონტროლში. კონტროლს არ ქმნიან მართვას. ფიქრები მოქმედ პრემიერზე. ახალმა ფინანსთა მინისტრმა ითამაშა უფრო მეტი როლი, ვიდრე 2 წელიწად ნახევარში კვირიკაშვილმა და კონსიშვილმა. ფიქრები მოქმედ პრეზიდენტზე. რასაც კითხულობს ეს კაცი, მარგველაშვილი, რომ ტრაქტორებს არ დაემსგავსოს და კაბელების თემას, ის პასუხს არ იმსახურებს. მან მოახერხა და 8 მილიონი, რომელიც სააგაშომა უკანონოდ ბიუჯეტიდან დახარჯა, ამას უწოდა პიჯაკების თემა. ფიქრები მომავალ პრეზიდენტზე. პოზიცია მაქვს, რომ გუნდიდან არ დავასახელოთ კანდიდატი. თუ ვისეული დამოუკიდებელი კანდიდატი იქნება, გაუჭიროთ, თუ არ იქნება, ოპოზიციამ წაიღოს და გაინაწილოს ეს ინსტიტუტი. ზადარის დათმოს ფასდაკლებით. საჩუქრად კი არ მიცემ, ფასდაკლებით მიცემ. აი მინიმუმ მიწას უფასოდ გადავუხოთ, ჩუქნი უფასოდ. გზავნილი გუნდს. ოპოზიციას ფოთაშებს, ცოტა მეტად მაფასებს, ისეთი საკუთარი გუნდი. გუნდის წევრებს ალბათ მართებს დაფიქრებ. ჩემი რესურსი ისევ გუნდს ჭირდება. ფიქრობს, რომ დარჩება დიდხანს. 100-ას მე აღარ ვიჩქარებ, 62 წელს ვარ. პოლიტმეტრში დღეს ყველაფერი ჩვენ შესახებ. ეთერშია პოლიტმეტრი საომშვიდობისა მე ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი ვარ. დღეს მედიამ ბიძინა ივანიშვილის ციტატები ალბათ უკვე გაგაზეპირებინეთ, მაგრამ რადგანაც ის დიდი ხნის შემდეგ ახლა პარტიის უკვე ფორმალური ლიდერის სტატუსით გამოჩნდა, საკუთარი მოსაზრებებით ჩამოგიყვანება, თქვა რომ ყოველთვის ყველაფერს აკონტროლებდა და ამირიდან არსად აპირებს წასვლას, ამიტომ მთავარ გზავნილებს ვერც პოლიტმეტრი აუვლის გვერდს. ღია თავდასხმას დღეს არ გამოხმაურებია ამ ინტერვიუს მთავარი სამიზნე გიორგი კვირიკაშვილი. ყოფილი პრემიერ-მინისტრი მედიასთან არ ჩნდება, არც კითხვებს პასუხობს. ყველაზე დიდი აქცენტი ივანიშვილმა სწორედ ყოფილ პრემიერზე გააკეთა. ქართული ოცნების ლიდერმა თქვა, რომ პარტიაში დაბრუნების გარეშე ის გიორგი კვირიკაშვილს თანამდებობიდან ვერ გაუშვებდა. დღეს ეს თემა პოლიტიკურ სივრცეში კვირიკაშვილის გარეშე ირჩეოდა. კარგად დაინახა მანას და თელმა გუნდმაც, რომ მას აღარ ქონდა რესურსი მართვის. აღარ ქონდა ნდობა, არ დარჩა არჩევანი, ის უნდა წასულიყო და წავიდა კიდეც. ის რომ მეთქვა, რაც უმრავლესობას შეხვედრაზე კვირიკაშვილს უთხარი, რომ ჩემი პოზიცია არ უნდა გადადგე და გამოვალ და გარეთაც ამას ვითხოვ. ეს რომ მეთქვა მანამდე, სანამ მე თავმჯდომარედ ვაფორმდებოდი, ალბათ სიცილით მოგდებოდა კვირიკაშვილი. სიცილით მოგდებოდა ალბათ და იმის მერე კურნელს აღარ აიღებდა. მე ვერასოდეს ვერ დაუშვებდი, რომ ასეთი ტიპის ამ ხარისხის გზაცდენა ხედვაში ეკონომიკური განვითარებასთან დაკავშირებით შეიძლება არსებულიყო ქვეყნის პრემიერ-მინისტრსა და ქართული ოცნების დამფუძნებელს შორის. მე პირადად მაგალითად გასწრებით ადრე უნდა მცოდნოდა, ხა ეს ვისი ბრალი იყო, არ ვიცი. პრობლემები რაც ბოლო პერიოდში გაჟღერდა, რა თქმა უნდა, ჩემთვის უცნობი იყო კვირიკაშვილთან დაკავშირებით. 2016 წლის არჩევნებთან დაკავშირებით მეც მქონდა შენიშვნები და ეს შენიშვნები მე გუნდის შიგნით უმრავლესობის ფორმატშიც გავაჟღერე. რადგან ბიძინამ ამით ვფიქრობ, რომ ბევრს წითელი აუნთო. მისი დაბრუნება პრინციპში უმნიშვნელოვანესი საკითხი იყო, რაც ძალიან წაადგება ქვეყნის მშენებლობას და აქედან გამომდინარე კვირიკაშვილს ვერავინ ვერ გაუშვებდა. ეს შეიძლება ვივარაუდოთ. ასე გამოვიდა კი. საზოგადოებისთვის თვალშინაცის შეყრა ამ ყველაფრის მხოლოდ კვირიკაშვილზე დაბრალება და საკუთარი პასუხისმგებლობის ვერ დანახვა ამ სიღარიბის დარში, მას როდესაც ამავე ინტერვიუდან კარგად დავინახეთ, რომ სწორედ ის არის რეალური მმართველი და რეალური ხელმძღვანელი გუნდის, სწორედ ის იღებს მათ შორის ეკონომიკურ რეფორმების მიმართულებით საბოლოო გადაწყვეტილებებს. გიორგი კვირიკაშვილის მიმართ განწყობის დღედ გამოხატვამ გააჩნია შეკითხვა, ხომ არ შეიძლება რომ ქუმსიშვილისა და ალავიძის პარალელურად გამოძიება მისითაც დაინტერესდეს. ნახოთ როგორი იყო პასუხები კითხვაზე.
საზოგადოებისთვის ეს არის შეკითხვები და ამ შეკითხვებს უნდა უპასუხოს ყველამ, ვისაც ეს ეხება. შესაბამისად, მე ვფიქრობ, არც ბატონ კვირიკაშვილს, არც სხვა ადამიანებს არ ექნებათ ასე თქვათ იმის შესაძლებლობა, რომ ამ კითხვებს არ გასცენ პასუხი. კითხვები, რომელიც არსებობს, უნდა იყოს პასუხგაცემული. სისხლის სამართლის საქმეზე, რომლის გამოძიებას მთავარ პროკურატურაში წარმოებს, მოხდება ნებისმიერი იმ პირის დაბარება და გამოკითხვა, რომლის საჭიროებაც გამოძიებიდან გამომდინარე დადგება. კვირიკაშვილის საჭიროებაც. სხვა დეტალებისაგან თავშევკავ ნებისმიერი პირის, რომლის დაკითხვის საჭიროებაც დადგება. მიმდინარეობს უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისა და მითვისება გაფრთხილის. ასაგები ეს ვიცით, მაგრამ არს შინაარსი აი ამ ფაქტს. სხვა დეტალებზე ამ ეტაპისთვის კომენტარი. ხელმეორეს დაიბარებ ფიზიშის დალავი. ყველა პირის დაბარება და დაკითხვა მოხდება, მათ შორის არ არის გამორიცხული ხელმეორე დაბარებებიც, ვისი დაკითხვის საჭიროებაც იქნება. ქართული ოცნების ლიდერი ამბობს, რომ მისი აღშფოთება იმ მონაცემების ნახვამ გამოიწვია, რომლის მიხედვითაც საქართველოში მაღალია სიღარიბის მაჩვენებელი. ამ ფონზე ივანიშვილი ღიად ახსენებს ორ ბანკს, TBC ბანკსა და საქართველოს ბანკს. კვირიკაშვილის მხრიდან კონკრეტული მიმართულებების ლობირებას და ამ სფეროს დარეგულირების აუცილებლობას. ივანიშვილი ასევე ამბობს, რომ მას კვლევები, რომელიც მის მიერ შენიშნულ სახიფათო ტენდენციას ასახავდა, დაუმალეს. ეს იყო ძირითადი საკითხი, რაშიც შეიძლება ვთქვათ, რომ მე პრემიერ-მინისტრს ხშირად ვახსენებდი, რომ ბანკებმა გადაჭამეს, ორმა ბანკმა გადაჭამა მთელი ქვეყანა, ხალხი ბანკის ვალებიდან ვეღარ ამოდის. ეს არის არანორმალური ამ ფონზე, რომ ჩვენი ორი ბანკი, საქართველოს ბანკი და TBC ბანკი სოფლიოში პირველ ადგილზე არიან რენტაბილობის მხრივ. სამაყო შეიძლება იყოს ეს, მაგრამ ამავდროულად მეორე მხრიდან, როდესაც ხედავთ, რომ ჭარბალიანობის მხრივ საქართველოს ისე პირველ ადგილზე თუ ბოლო ადგილზე როგორც გინდათ შეაფასოთ, რომ საქართველოს მოსახლეობა თავისი შემოსავლის მესამედზე მეც ბანკის პროცენტის მომსახურებაში იხდის და ეს არის უკვე სირცხვილი. ეროვნული ბანკი არ არის პოლიტიკური ორგანიზაცია, ჩვენ არ ვაკეთებთ პოლიტიკურ განცხადებებს. ეროვნული ბანკის ფუნქცია და მოვალეობა არ არის აღმასრულებელი ხელისუფლების მუშაობის შეფასება. ზუსტად ვერ გეტყვით, რომელ კვლევასთან არის დაკავშირებული, რომელ კვლევა იგულისხმება ამასთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით. და კიდევ ერთი თითქმის გადაწყვეტილი საკითხი ქართულ ოცნებას არ ეყოლება საკუთარი საპრეზიდენტო კანდიდატი, როგორც ამბობს ბიძინა ივანიშვილი, გუნდი ყალიბდება დაუჭიროს თუ არა მხარი რომელიმე დამოუკიდებელ კანდიდატს, თუ კი მათ შორის, როგორც ასევე ივანიშვილი ამბობს, ღირსეული მოიძებნება, როგორც იკვეთება ასეთი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი იქნება, ვნახოთ როგორ შეხვდა ამ განცხადებას პოლიტიკური სპექტრი. პოზიციაა, რომ თუ ჩვენ ჭეშმარიტად ეგულწრფელად გსურს, რომ საქართველოს დემოკრატიული მიმართულებით სწრაფად განვითარდეს და დემოკრატიული ინსტიტუტები გაღრმავდეს სტაბილურობის მხრივ, მე პოზიცია მაქვს, რომ გუნდიდან არ დავასახელოთ კანდიდატი. თუ ღირსეული დამოუკიდებელი კანდიდატი იქნება, დაუჭიროთ, თუ არ იქნება ღირსეული კანდიდატი, არც არავის არ დაუჭიროს და ოპოზიციამ გაიღოს და გაინაწილოს ეს ინსტიტუტი. რანაირად იქნება კანდიდატი დამოუკიდებელი, თუ მის ზურგს უკან დგას ქართული ოცნება. ხო, რა მნიშვნელობა აქვს ფურცელზე პარტიის წევრობას, თუ სინამდვილეში ზურგს იმაგრებს პარტია და კამპანიას ატარებ ამ პარტიის მხარდაჭერით. ამიტომ არანაირ დამოუკიდებელ კანდიდატზე საუბარი აქ არ არის. მე მივიღებ მხარდაჭერას ყველა ამ მომხრეებისგან, ვინც ჩათვლის, რომ ჩემი პრეზიდენტობა ამ ქვეყნის იქნებოდა წინ გადადგმული ნაბიჯი. მე მივიღებ დაფინანსებას კანონით დადგენილ ფარგლებში ყველა მოქალაქისგან და კომპანიისგან, ვისაც ამის სურვილი გაუჩნდება. მე სხვა ტიპის მხარდაჭერას არ და ვერ მივიღებ ვერავისგან. მან პირდაპირ თქვა, რომ მას ურჩევნია, რომ მისი სატელიტი ოპოზიციური ძალის წარმომადგენელი გახდეს პრეზიდენტი და ამით, ესე ვთქვათ, ვითომ ერთის მხრივ ერთპარტიულობის მითი დაარღვიოს და მეორეც მხრივ, ესე ვთქვათ, პასუხისმგებლობის ნაწილი აიცილოს. მარტო მასაუბრობ, ხომ არ მოგიფიქრებიათ? იმიტომ რომ მე როცა გეტყვით, მაშინ გეტყვით. ეს ხომ არ მოგიფიქრებიათ მიიღებთ თუ არა მონაწილეობა? ბიძინა ივანიშვილის ხალბატონო სალომე, ხომ არ მოგიფიქრებიათ? ხომ არ მოგიფიქრებიათ და მიგიღიათ გადაწყვეტილება? როცა მოვიფიქრეთ, გეტყვით. მოჩვენება არის ძალიან კარგი, ძალიან მაგარი რა. თქვენ გააქვთ გეგმაში რომ იყაროთ კეჭი, ანუ იდეის დონეზე, ეხლა?
რას ფიქრობთ? არ გამოგივა. თქვენ გქონდათ შეხვედრა ბიძინა ივანიშვილთან? მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩვენ პოლიტიკურად საერთოდ არ ვჭირდებოდეს, ასე ვთქვათ, ჩვენთან ძალიან ყარად დაკავშირებული პრეზიდენტი, მიუხედავად ამისა, საზოგადოება ვერ გაიგებს, რატომ შეიძლება მართლობა პარტიამ უარი თქვა საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობაზე. ეს ჩაგვეთვლება სისუსტეთ, ჩაგვეთვლება რომ რაღაცა სხვა პრობლემებია. ბიზნესოლოგები, რომლებიც ალბათ იქნება ერთ პერიოდში, შეისწავლიან მის ყველაზე დიდ ტყუილს. ყველაზე დიდ ტყუილს ის, რომ თურმე ის დაფიქრდა პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, პოსტის ოპოზიციისთვის დასათმობად. ჩვენ ვიწყებთ საუბარს სტუმრებთან. ეკაბესელია ქართული ოცნების საპარლამენტო ფრთის ერთ-ერთი ლიდერი საღამოშვიდობისა. ქაბატონო ეკა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, თქვენს ასეთივე დიდი მოლოდინი გქონდათ, როგორიც თქვათ, პოლიტიკურ სპექტრს, პოლიტიკით დაინტერესებულ საზოგადოებას ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს აქცენტების მიმართ, თუ თქვენ უკვე იცოდით პრაქტიკულად, რაც იყო მისი მთავარი სათქმელი. მთავარ სათქმელად კი აშკარად გამოიკვეთა კვირიკაშვილზე აუგის თქმა და შეიძლება ვთქვათ, რომ ყოფილ პრემიერზე პირდაპირ იერიშიც. მოგესალმებით ქალბატონინო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. შეეხება ჩემს მოლოდინებს, მიუხედავად იმისა, რომ მაინც მეტნაკლებად უფრო კარგად ვიცნობ ბიძინა ივანიშვილს, მიუხედავად ამისა, ყოველთვის ყველა მისი ეთერი მაინც მგონია, რომ არის განსხვავებული და არის ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო იყო ეს ეთერიც და მგონი რომ ბევრი თემა გახსნა, გაშალა, ბევრი თემის ძალიან საინტერესო მისეული ხედვა იყო შემოთავაზებული და მათ შორის ბევრი ესე საინტერესო და ახალი მომავალი პოლიტიკური ცხოვრებისთვის მნიშვნელოვანი საკითხიც. მე მაინც რამდენიმე დღეს გქონდა შესაძლებლობა და კომენტარებიც გავაკეთე, მაგრამ რამდენიმე განსაკუთრებული აქცენტი მინდა მაინც დავსვა. მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ინსტიტუციურად და ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის ის ხედვა, რაც მას აქვს საკანონმდებლო ორგანოსთან დაკავშირებით, რომ ეს საპარლამენტო რესპუბლიკაა და პარლამენტი უნდა იყოს ძლიერი. პარლამენტთან ანგარიშვალდებული უნდა იყოს მთავრობა და აი ამ პროცესში ხაზგასმა ამ ინსტიტუტის სიძლიერისა ნიშნავს სწორედ იმ მნიშვნელოვან ხედვას, რაც ქვეყანას სჭირდება, რომ არ შეიძლება სუსტი პარლამენტი გქონდეს, ეს ნიშნავს იმას, რომ სხვა ყველა შტო ხელისუფლების დანარჩენი ორი შტო ბუნებრივია ვერ იქნება ძლიერი და საბოლოო ჯამში ეს არ არის კარგის მომტანი. ამიტომ ამ ასეთი ხედვა პოლიტიკური პროცესის და მომავლის და მათ შორის ეს გამოიხატა საპრეზიდენტო კანდიდატთან დაკავშირებითაც მისი ესე ვთქვათ, მისი ძალიან საინტერესო ახალი ფილოსოფია შემოგთავაზა და მე ვფიქრობ ეს ახალი პოლიტიკური კულტურა ეძებო არა საკუთარ გუნდში კანდიდატი, რომლის პოვნა არ გაგიჭირდება, მართველი პარტიაც რომ არ იყო და იყო აი პატარა პარტია, მაგალითად ისეთები როგორიც ბევრი ვიცით. არამედ ეძებო ის კონსენსუსი, რომლითაც დათმობ ესეთ პარტიულ ინტერესს და მომავლის ხედვას და საჯარო სახელმწიფოებრივ ინტერესს უფრო მაღლა დააყენება, რაც დემოკრატიისთვის მნიშვნელოვანი და გაბედული ნაბიჯია. ამიტომ მე ვაფასებ ამ ხედვას და მე პირადად მომწონს. ქაბატონო ეკა, აი ვიდრე თქვენ განიხილავდეთ ახლა სხვა დეტალებსაც, მაინც მინდა რომ იმას დაუბრუნდეთ, რაც ჩვენი აღქმით, ჩემითაც პერსონალური და თუ კი მედიას თვალს გადავავლებ, საექსპერტო მოსაზრებებს მოვისმენთ, ამ ინტერვიუს მთავარი აქცენტი იყო ეს გახლავთ გიორგი კვირიკაშვილი, რომელსაც სხვა შორის არ უპასუხია ამ დრომდე ამ განცხადებებისთვის. საინტერესო ეს დუმილი თანხმობას ნიშნავს, წინააღმდეგობას ნიშნავს, მოლოდინს ნიშნავს, ალბათ სავარაუდოდ გავიგებთ უახლოეს ხანებში, ვინაიდან შეუძლებელი როდესაც ასეთი განცხადებები კეთდება შენი მისამართით, არ გამოეხმაურო ხო მას გრძელვადაში, მაგრამ თქვენ იმ გუნდის წევრი ხართ, რომელიც აღიარებდა ლიდერად კვირიკაშვილს და როგორც აღმოჩნდა, იყო უდიდესი კრიზისი გუნდში. ჩვენ ეს არ ვიცოდით საზოგადოებამ. ფიქრობთ თუ არა, რომ დააგვიანა ოცნებამ ამისი აღიარება ერთი და მეორე საჯაროდ ამის განხილვა. თუ კი მართლაც და ასეთი ღრმა კრიზისი იყო ხელისუფლებაში. ნინო, საინტერესოა თქვენი შეფასება, მაგრამ მე არ დავარქმევდი ამას ღრმა კრიზისს.
და არ ვხედავ ესე და რატომ გეტყვით? ის რომ იყო 100-და სხვადასხვაობა და იყო კონკრეტული თემები, რომელზედაც ისაუბრა გუშინ ბიძინაევანიშვილმა, მათ შორის ეს თემა იყო საბანკო სისტემასთან დაკავშირებული ხედვა და ეს არის ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც უკავშირდება სოციალური სამართლიანობის კუთხით იმ თამაშის წესებს, რომელიც უნდა არსებობდეს საბანკო სფეროში, მოქალაქესა და ბანკს შორის ურთიერთობაში. საბანკო პოლიტიკა და ეს ერთ-ერთი სფეროა, რომელიც მან ძალიან კარგად იცის ყოველ შემთხვევაში. ეხლა მე არა ვარ კომპეტენტური და ბევრად ჩემზე ალბათ სხვაზე უკეთესად, ამიტომ ამ სფეროსთან დაკავშირებით, რომ მას განსხვავებული მოსაზრება ჰქონდა და იყო ეს საკითხები გარკვეული, ესე ვთქვათ, განსხვავებული ხედვის თემა, ამაზე ისაუბრა გუშინ, ეხლა ეს დეტალები შეიძლება ჩვენთვის ახალი იყო, მე ყოველ შემთხვევაში ეხლა გუშინ არ მსმენია, რა თქმა უნდა, ცოტა ბევრად უფრო ადრე გავიგეს, მაგრამ არ ვიტყოდი, რომ ეს არის ღრმა კრიზისის მაჩვენებელი. მე მგონი რომ აი ქავატონიკა უკაცრავად ჩაგეჭრებით, იცით რას გულისხმობ ღრმა კრიზისში? თუ კი აღმოჩნდა რომ პრემიერი ელაპარაკებოდა მხოლოდ ორ ადამიანს, არავის არ გელაპარაკებოდათ, არც პარლამენტს, არც ყოფილ პრემიერს, ვისი ხელდასმითაც ის იყო, ხო, პრემიერ-მინისტრი, ანუ ივანიშვილს დიდი და ღრმა სახელისუფლებო კრიზისი მეტი რა არის. ივანიშვილმა თქვა, რომ მე რომ არ მოbrunებულიყავი უკან, მას სახლში ვეღარ ვუშვებდი, ასე გამოვიდა, ხომ? კი არა და პირდაპირ ასე თქვა მან. ეს მე უბრალოდ თქვენგან მაინტერესებს გავიგო, ახლა ჩვენ უნდა ბუნებრივი ამას ვერ მივიღებთ ამ სიტყვებს, როგორც ერთადერთ სინამდვილეს, ხომ? ჩვენ ვეძებთ ვინ რა სიტყვის, რომ გავაკეთოთ ანალიზი. ეს თქვა ივანიშვილმა, ჯერ არ უთქვავს კვირიკაშვილს. ახლა ჩვენ გუნდში ვეძებთ, ეს მართლაც ასე იყო, ასეთი ღრმა ფესვები ქონდა კრიზის ძალიან დიდი ვადა ახსენა მან თქვა რომ რამდენიმე თვეა თითქმის წელია რაც კონტაქტი აღარ აქვს კვირიკაშვილთან ჯერ ეს თქვა არ ვერეოდია შემდეგ თქვა რომ არ გავიდოდათ თვე რომ მისთვის არ შემეხსენებინა რომ ბანკებთან დაკავშირებით კონკრეტული ცვლილებები იყო გასატარებელი ანუ ურთიერთგამომრიცხავი საკითხებიც იყო ამაში სწორედ ამიტომ მაინტერესებს თქვენი როგორც ერთ-ერთი ძველი ოცნებელის პოზიცია და აღქმა აი ამ პროცესის იყო ეს ღრმა კრიზისი თუ იყო ეს რაღაც სხვა მიზეზები რომელიც ჩვენ დღემდე არ ვიცით და რომელიც სავარაუდოდ მალე გვეცოდინება. არ ვიცი, მე არ დავარქმევდი კიდევ ერთხელ ვამბობ ამას ღრმა კრიზისს, ეს ადასტურებს იმას, რომ ის ლეგენდა, რაც მუდმივად იცმოდა, რომ ბიძინაევანიშვილი ყველაფერს განკარგავს და ყველაფერს წყვეტს და მხოლოდ ის არის ერთადერთი, ვინც არის ყველაფრის, ესე ვთქვათ, გამგებელი, სწორედ ამის უარმყოფილია, ის რა ინფორმაციას გავცელდა, რომ ის არათუ არ მართავდა გიორგი კვირიკაშვილს და ყოფილი პრემიერ-მინისტრი თავად იღებდა გადაწყვეტილებებს, არამედ გარკვეული მანძილი პერიოდი იყო, როდესაც არ ჰქონდათ ხო კომუნიკაცია. ეხლა ეგ საუბარია მთავრობის მეთაურზე, ხო, უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირზე, ასე რომ ეს პირიქით აქარწყლებს იმ აი მუდმივად ჩვენი ოპონენტების სასაუბრო ცრუ ბრალდებას, რომ ბიძინაევანიშვილი იყო ერთადერთი არაფორმალური მმართველი. ეს რაც შეეხება ამ საკითხს, ამიტომ აქ თუ იყო გარკვეული მე ვერ ვისაუბრებ ახლა იმ დეტალებზე და არ ვიცი ის ნიუანსები ბიძინაევანიშვილსა და გიორგი კვირიკაშვილს შორის ურთიერთობის ესეთი დეტალები და იმაზე მეც ვერ ვისაუბრებ, ვიდრე ამაზე ისაუბრა თავად ბიძინაევანიშვილმა გუშინ, მაგრამ ეს პრობლემები, რაზეც საუბრობდა და მე ვფიქრობ, რომ მაზეც მან მიანიშნა გუშინ არ მეტყველებს ღრმა პოლიტიკურ კრიზისზე, თუმცა შეიძლება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური, ესე ვთქვათ, პროცესი, რომელიც გარკვეული პრობლემის მომტანი შეიძლება ყოფილიყო. მაგრამ აქ არის ძალიან კონკრეტული საკითხები, მაინც მე დაუბრუნდები იმ თემას, რაც გამოყო თავის საუბარში ბიძინაევანიშვილმა და აბსოლუტურად სწორი აქცენტი დასვა. აქ მნიშვნელოვანია პარლამენტსა და მთავრობას შორის მეტი დიალოგი, მე არ ვიტყოდი იმას და არ ვიქნები სამართლიანი და ობიექტური, რომ ჩვენ არ გქონდა შესაძლებლობა კვირიკაშვილთან ურთიერთობის, იყო ასეთი დიალოგის და ურთიერთობის სივრცე და კომუნიკაცია. რა თქმა უნდა, თუმცა აქ საუბარი არა ინდივიდუალურად ვინ მეტად თუ ნაკლებად
არამედ ინსტიტუციური დიალოგის და თანამშრომლობის ფორმატზე. ამას გულისხმობდა მე თუ სწორად გავიგე და მგონია სწორად გავიგე ბიძინა ივანიშვილი, რომ მთავრობა ისე არ უნდა იღებდეს გადაწყვეტილებას არც ერთ საკითხზე, რომელიც ეხება პოლიტიკის განსაზღვრას თუ მნიშვნელოვან სტრატეგიულ თუ მნიშვნელოვან ზოგადად პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რომ პარლამენტთან არ იყოს შეთანხმებული. და ასევე საუბრობდა მთავრობის შიგნით ურთიერთობის ფორმებზე, ხა მე არ ვიცი მთავრობის შიგნით მინისტრებთან კომუნიკაციის ფორმების დეტალებზეც ასევე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ პარლამენტსა და მთავრობას შორის რომ მეტი დიალოგი უნდა იყოს, მეტი თანამშრომლობა, მეტი გახსნილობა, მეტი აი ქავატონიკა, თქვენ პირადად გქონია დეფიციტი კომუნიკაციის მთავრობასთან, თქვენი პროფილის მიხედვით, ეს ძალიან საინტერესოა. არა ნინო, არა. გსმენიათ, რომ ვინმეს ქონია გუნდში? ეს იყო თემა გუნდში? კი, მსმენია? კი, მსმენია ესეთი წუხილები, მე რომ არ მქონია კომუნიკაციის პრობლემა, ხა მე ისეთი კომიტეტის თავმჯდომარე ვარ, რომ შეუძლებელია, რომ კომუნიკაციის პრობლემა მქონდეს. მართლა შეუძლებელია, მაგრამ შეიძლება ცალკეულ დეპუტატებს ქონიათ ასეთი პრობლემა და ესეთი წუხილი მეც მსმენია, მაგრამ მე ვერ ვისაუბრებ ახლა ყველას მაგევრად, ამიტომ ზოგადად აქ საუბარია არა კიდევ ერთხელ ვამბობ ცალკეულ საკომიტეტო თქვათ ფორმატებზე, მე მაინც არ მქონდა კავშირი ესეთი კონტაქტი ეკონომიკური ბლოკის მინისტრებთან, ხო ჩემი კომიტეტის სპეციფიკიდან გამომდინარე, მაინც უფრო ძალოვანი უწყებები და მართლმსაჯულების სფერო, აი ეს არის თქვათ ჩემი სამოქმედო არეალი, ამიტომ მე მართალი გითხრათ, არ ვიცი, აი ეკონომიკური ბლოკის და ამ დარგის კომიტეტები როგორ თანამშრომლობდნენ, ალბათ ამაზე ისინი თავად ისაუბრებენ, მაგრამ მე მგონია, რომ აქ საუბარია გაცილებით უფრო მეტ ფორმატზე და მეტად მასშტაბური იყოს ეს თანამშრომლობა და პარლამენტის დომინანტური როლი ჩანდეს და არა მთავრობის, იმიტომ რომ პარლამენტი ირჩევს მთავრობას და მთავრობა ანგარიშვალდებულია პარლამენტთან. აი ეს სწორი პოლიტიკური განაწილება ხელისუფლების შტოებს შორის და ბალანსი, ურთიერთქმედება, აი ამაზე საუბრობდა და ეს აქცენტი, რაც ბიძინა ივანიშვილმა დასვა, იყო სწორი აქცენტი ამ მხრივ. აი ეს არასდროს ყოფილა. ეს არასდროს ყოფილა ესეთი პირდაპირ რაც კონსტიტუციაში ახლა ასახული, რა ურთიერთობა უნდა იყოს პარლამენტსა და მთავრობას შორის, ჩვენ იმაზე ვსაუბრობთ, ეს მოდელი არ ყოფილა ქმედითი არასდროს თუ უსუფაშვილის დროს და ვთქვათ, იგივე კვირიკაშვილის პირველ ეტაპზე ეს მოქმედებდა და მოგვიანებით დაიკარგა კომუნიკაცია და მოგვიანებით დაკარგა მთავრობამ ანგარიშვალდებულების განცდა პარლამენტის წინაშე. ეს ძალიან საინტერესოა, როდის აღმოაჩინა ქართული ოცნების ლიდერმა ეს ძალიან საინტერესოა. დინამიკას თუ შევხედავთ, მე ზუსტად შემიძლია გავიხსენო, რომ 2013 წლამდე ასეთი ფორმატი არ არსებობდა მთავრობის ანგარიშვალდებულების პარლამენტთან, მთავრობა იყო პარლამენტის უფროსი. ძალიან უხეშა და მარტივად რო ვთქვა, 2013 წლის შემდეგ უფრო ზუსტი ვიქნები თუ ვიტყვი, რომ 2014 წლიდან პირველი ფორმატი, რაც შეიქმნა პარლამენტში, ეს იყო ზუსტად ჩემი კომიტეტის ინიციატივით, როდესაც დავიწყეთ მთავრობის მოწვევა და დაბარება ეს ხდებოდა სახალხო დამცველის ანგარიშზე, ანგარიშის მოსმენის დროს და შემდეგ ეს კულტურა გადავიდა სხვა კომიტეტებზეც და პირველი პრეცედენტები გაჩნდა სწორედ და ახალი ფორმატი, ინოვაციური ფორმატი იყო ეს, რაც მასში შევქმნით და იმის შემდეგ ეტაპობრივად დაიწყო ზრდა ანგარიშვალდებულების. რა თქმა უნდა, გაგრძელდა ეს ახალ პარლამენტშიც, მაგრამ აქ საუბარია უკვე უფრო მაღალ სტანდარტზე. იცი, რაღაცას რო აღწევ, უფრო მეტი გინდა. ნინო, ხა ქვეყანა არ გაჩერებულა 2013 წელს, კი გონია ეს ნაციონალურ მოძრაობას რო გაჩერდა, მაგრამ რეალურად გაიზარდა სტანდარტი, გაიზარდა საზოგადოების მოთხოვნილება, გაცილებით უფრო კრიტიკულია მოქალაქე და მეც ითხოვს, ასე რომ ის რაც იყო 2013, 14, 15, 16 წელს თუ გნებავთ, ეხა აღარ არის ის საკმარის, ხო, უფრო და უფრო მეტი მოთხოვნილებებია დღეს და აი თქვენ ხედავთ, ეხა მინისტრები მოდიან, მაგრამ ოპოზიცია ამბობს, რომ შეიძლება ყოველ კვირა უნდადეს მინისტრი ნახოს პარლამენტში. აქ მე მგონი უფრო სხვა სტანდარტზე ვსაუბრობთ უკვე და მე მგონია ეს კარგია, მხოლოდ კარგია, იმიტომ რომ
არ გვაკმაყოფილებს ის რაც იყო თორე ხა თუ უფრო უკან წავედით და 2012 წლამდე პერიოდში შევადარებთ მინისტრები თავრობას უცხადებდნენ პარლამენტი მაშინ არ დადიოდა ზოგიერთ ძალოვანი მინისტრი პარლამენტში. კარგით, კაპიტანო ეკა, მაინც ნახეთ როგორი სახე აქვს ივანიშვილის ირგვლივ შექმნილ გარემოებებს. როგორც კი კონკრეტული პირი მის მიერ შერჩეული კონკრეტულ უფრო მაღალი პასუხისმგებლობის არეალში დანიშნული თქვათ რაიმე თანამდებობაზე ან თქვათ პრეზიდენტად წარდგენილი ავლენს დამოუკიდებლობის მაღალ ხარისხს იმ წუთში მას უჩნდება პრობლემები ივანიშვილთან. ასე ჩანს მარგველაშვილის შემთხვევაში, ასე იყო ახლა გამოჩნდა კვირიკაშვილის შემთხვევაში, იყო კონკრეტულ პირებთან მიმართებაში, იგივე ალასანიასთან, თქვა უსუფაშვილთან და ასე შემდეგ. გამოდის რომ ივანიშვილს აქვს პრობლემა იმასთან დაკავშირებით, თუ კი მას პირდაპირ არ ექვემდებარებიან მის მიერ შერჩეული ადამიანები. თუ განსხვავებულ ხედვებს ავლენენ, თუ კი ადამიანს პრემიერად აძლევ მუშაობის შესაძლებლობას, ალბათ ისიც უნდა მისცე იმის საშუალება, რამდენად ის ბანკებს მოექცევა მემარჯვენე ხედვებით თუ მემარცხენე ხედვებით, ხომ? შესაბამისად როცა ის ამბობს დღეს რომ აღარსაც წავა 62 წლის არის ეს რას ნიშნავს? ეს რა ტიპის პროცესზე მიანიშნებს? ხო, საინტერესო კითხვა მართლაც. იცი როგორ უყურებ ამ პროცესს ბოლო წლები პოლიტიკური სურათი და ლანდშაფტი ისეთია რომ რაღაცა თითქოს და განსაკუთრებით ის წლები, რომელიც ავად სახსენებელი წლები, აბსოლუტური მორჩილების პერიოდი იყო. მეც მართლა ვიკითხავ, ცოტა მიკვირს ესე რომ ისმება საკითხი, იმიტომ რომ რამდენადაც ვიცნობ ბიძინა ივანიშვილს და მეც მქონია მასთან საუბრები, სხვა თემებზე დისკუსია. არ ვიცი, არასოდეს არ მოვრიდები ვართ, არც მე და არც ის ადამიანები, როდესაც მასთან რაღაც საკითხებს განვიხილავდით. განსხვავებული მოსაზრებების გამოთქვას ხშირად ძალიან პრინციპულად შეიძლება სრულიად სხვა ხედვაც ძალიან თავად გამოგვითქვამს და რა ვიცი მე ამის პრობლემა არასოდეს არ მიგვიწვია პირდაპირ გეუბნებით და არა მაქვს ესეთი განცდა რომ მორჩილების თუ არ მორჩილების გამო ბიძინა ივანიშვილი იღებს გადაწყვეტილებას გაწყვეტოს ურთიერთობა ადამიანთან. აქ არის ხედვის საკითხი, ანუ კონცეპტუალურ საკითხზე, პრინციპულ საკითხზე. ეს ხედვა ემთხვევა თუ არა ერთმანეთს და მე მართლაც მინდა რაღაცნაირად მინდა რომ გამოჩნდეს ეს ობიექტური რეალობა, რომ შეიძლება რაღაც ხედვაში არ ეთანხმებოდეს ვინმე ქართულ ოცნებას, არ ეთანხმებოდეს პარტიის ლიდერს და განსხვავებული მოსაზრება ჰქონდეს, მაგრამ იმის თქმა ხო ნამდვილად შეიძლება რომ ვინც იცნობს და ვინც აკვირდება ბიძინა ივანიშვილის ცხოვრების წესს რომ არასოდეს საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე არ იღებს გადაწყვეტილებებს. შეიძლება ეს გადაწყვეტილება ან მოგეწონოს ან არ მოგეწონოს, ან მიიღო ან არ მიიღო, მაგრამ ამ გადაწყვეტილებებს ის იღებს საჯარო და საქვეყნო ინტერესებიდან გამომდინარე. ხა ადამიანი მთელი ცხოვრება ზუსტად ამას აკამდე ისე მოვიდა, რომ საკუთარი რესურსით აკეთებს იმას, რაც ქვეყანას უნდა დარჩეს. მე არ ვიცი რა არის პროექტი ან რა არის ის თემა, რომელსაც ის იმიტომ აკეთებს, რომ მას უნდა ეს პერსონალურად და პიროვნულად. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნინო ჩემთვის პირადად იმ ადამიანისთვის, ვინც ასევე უყურებს საჯარო სივრცეს, რომ ჩვენ საჯარო პოლიტიკური თანამდებობის პირები გადაწყვეტილებებს უნდა ვიღებდეთ არა იმის მიხედვით ჩვენ რა გვინდა, არამედ რა ჭირდება ამ ქვეყანას. და ეს მე შეაფასოს უნდა მოქალაქემ სწორია თუ არა და ბიძინა ივანიშვილს არც პრეზიდენტი, არც პრემიერ-მინისტრი, არც ჩვენ არ ესე ვთქვათ იმის მიხედვით არ აუწყია ეს ურთიერთობები, მას პირადად ეს აწყობდა თუ არა, იმიტომ რომ ადამიანი აკეთებს სიკეთეს, უტოვებს ქვეყანას, უბრალოდ ძალიან უსამართლოა ის ბრალდებები, რაც მისი მისამართით. კარგით, ამაზე ბევრი ოპონენტი შეგედავებოდა სხვათა შორის, მაგრამ ჩვენ ახლა ამ თემაზე არ გვაქვს პრინციპში გადაცემა. არ არის მორჩილება, არ მორჩილება. მე პირიქით შემიმჩნევია, რომ ზუსტად ისეთი ადამიანები, რომლებიც ვერ ამბობენ თავის სათქმოს და ესეთიც მინახავს და უფრთხილდებიან საკუთარი მოსაზრების გამოთქმას, მისთვის ეს არ ყოფილა ყოველ შემთხვევაში სამაგალითო და მოსაწონი და
მე ნამდვილად ესე ვიცნობ ბიძინაევანიშვილს, რაც მიმუშავია. მოკლედ თქვენ ფიქრობთ, რომ უსაფუძვლოა ჩემი კითხვის მთავარი პათოსი, რომ მის დამოუკიდებლობის ნიშნით ჩაგრავს მოძლიერებულ ადამიანებს. ჩემი თვალი დანახული. რომ ამას არ აქვს საფუძველი, კი ბატონო. ესე შევაფასო, ნინო? არა, უსაფუძვლოა ჩემი. ესე შევაფასო თქვენი კითხვა, მე ყოველთვის ძალიან საინტერესოდ მეჩვენება თქვენი კითხვა და მართლა გულწრფელად. უბრალოდ ვცდილობ ჩემი პირადი გამოცდილებიდან და დანახულიდან დაგანახოთ თქვენ ის როგორ მე როგორ ვიცი აი რაც მე მინახავს როგორ უყურებს ის პროცესს და არა იმის მიხედვით ის მემორჩილება არ მემორჩილება არა ამის მიხედვით. აი, როდესაც მან გუშინ თქვა რომ გუნდი არ მაფასებსო მეო და სხვათა შორის რაღაცნაირად მიგანიშნათ ირიბად რომ მნიშვნელოვანია მისი რესურსი. ჩვენ ვიცით რაც არის რესურსი, ხომ? არა თვითონ, არამედ რესურსი. ანუ ნახეთ ოცნებას უთხრა თუ კი ვინმე ფიქრობს რომ მის გარეშეც კარგად იქნება და ხელისუფლებაში იქნება უთხრა რომ ეს ასე არ გამოვა. ძალიან ღია იყო გზავნილი თქვენი გუნდის მისამართით. რა მოიკითხეთ თქვენ ამ გზავნილებში? რამ გაანაწყენა ივანიშვილი უკვე ერიკაშვილს მიღმა? ხო. აი ეს იყო ერთ-ერთი საინტერესო აქცენტი, რაც მან დასვა სხვა საინტერესო აქცენტებთან ერთად და მე ბევრი რამ ამოვიკითხე მათ შორის ქვეტექსტებშიც, მის საუბარში, თუმცა გახსნილი და ღია და გულწრფელი საუბარი იცის ხოლმე და ამიტომ ესეც მე მომწონს პირადად მგონია რომ დასაფასებელია, რაც შეეხება ამ ნაწილს. როცა საუბრობს ის პიროვნულ რესურსზე, ზუსტად ვიცი რომ არ გულისხმობს ამ რესურსში მის მატერიალურ შესაძლებლობებს. ამ რესურსში ის გულისხმობს სწორედ მის პიროვნულ როლს, პიროვნულ შესაძლებლობებს და მის დამინდობის მანდატს, ვინც ენდობა მას. და მას მართლაც აქვს ეს განსაკუთრებული როლი და ამის მადასტურებელია ის, რომ მისი გადაწყვეტილება, რომ დაბრუნებულიყო პარტიის თავმჯდომარედ და დაბრუნდა საჯარო პოლიტიკაში, აი ის იყო საკმაოდ ესე რთული ეტაპი, რომელზედაც საუბრობდა და გუნდში მან მართლაც მოახდინა საოცარი კონსოლიდირება, შეკრა სიტუაცია და ბევრი პროცესის, ბევრი ნეგატიური პროცესის შემაკავებელია, ნამდვილად შემილია ეს გითხრათ. მე საკუთარ თავზეც მიგრძვნია ძალიან ხშირად და დარწმუნებული ვარ, მე არა ვარ მხოლოდ გამონაკლისი. რაც შეეხება ამ სამდურავს, ამაშიც ვეთანხმები და რაიცი რატო ვეთანხმები? რა ეწყინა ქალბატონო ეკა? შეგიძლიათ გითხრათ კონკრეტულად რა დამოკიდებულებები იგრძნო გუნდიდან? კი, მე მგონია რომ რა ეწყინა, რაღაცნაირად შეგვაჩვიეს ყველა წესად იქცა, რომ ყველა სიტყვის დასაწყისში, ან შუაში, ან ბოლოში ბიძინა ივანიშვილის ლანძღვა და ოპოზიცია მუდმივად გამოდის და ამინდია ცუდი თუ ცუთხასიათზე გაეღვიძა თუ ცუდი სიზმარი ნახეს იწყებენ ბიძინა ივანიშვილის ლანძღვით და ამ დროს არ ვიცით რა გააფუჭა ამ ადამიანმა ამ ქვეყანაში მართლა სიკეთისმეც ხო არაფერს არ აკეთებს და ეს ისე მიგვაჩვიეს რომ ხშირად უპასუხოდ რჩება ეს ბრალდებები ხშირად რაღაცაირად ეს თითქოს მერე რა მოხდა და იცი რაღაცა ცუტონა თითულება რომ თუ აი კარგ სიტყვი ბიძინა ივანიშვილზე ხომ არა ხარ მლიქვნელი მე არ მომწონს ეს პოზა, მე ამას სხვა შორის ხშირად ვამბობ, რომ მადლიერების გამოხატვა, ობიექტური პასუხის გაცემა, რა სათაკილოა, მე ადამიანი კარგად რომ მომესალმება, რაღაცა ვალდებულად ვზნობ თავს, რომ უფრო უკეთესად მივესალმო და მართლა არაფერი ამ კაცს სიკეთისმეტი არ გაუკეთებია ამ ქვეყანაში და რატომ უნდა იყოს ეს ტრენდად და მოდად და რაღაც ახალ სტილად, რომ უნდა ლანძღონ ივანიშვილი და შენ პასუხი არ უნდა გასცეს. მოკლედ მეტი დაცვა ითხოვა თქვენგან, ასე მე მგონია რომ არ ჭირდება, ეს მას პერსონალურად არ ჭირდება, მან აბსოლუტურად სწორი აქცენტი დასვა. მისი პერსონალური რესურსის შენარჩუნება საჭიროა სწორედ იმიტომ, რომ როდესაც პოლიტიკური, აი ამ ესე ვთქვათ, ნებათაღელვის პროცესში მას აქვს ესეთი გამაწონასწორებელი თუ შემაკავებელი დადებითი როლი და ეს ფუნქცია ამას უნდა გაფრთხილება და ადამიანს უნდა გაფრთხილება, ჯერ ყველას უნდა გაფრთხილება და მას განსაკუთრებით უნდა გაფრთხილება, იმიტომ რომ ჩვენზე ცოტა მეტი აქვს ამ ადამიანს ამ ქვეყნისთვის გაკეთებული და მე არ მიჭერს ამაზე საუბარი. ქალბატონო ეკა, აი ბოლო კითხვა მაქვს თქვენთან. მგონია რომ მართალი იყო. დიახ და მოკლე პასუხი მინდა გთხოვთ, ვინაიდან კომუნიკაცია გაგვეთიშება ახლა ჩვენ ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ მზად არის ოპოზიციურ სივრცეს დაუთმოს საპრეზიდენტო პოზიცია.
ეს მართლაც ასეა, თქვენ ფიქრობთ, რომ შეიძლება შეეგუოთ იმას, რომ აი მაგალითად თქვენ შემდეგ იქნება ეთერში გრიგოლ ვაშაძე გახდეს პრეზიდენტი და ამას შვიდად დაელოდებით. თუ აქ უკვე განსაზღვრულია, რომ იქნება დამოუკიდებელი კანდიდატი, ვისაც თქვენ უკვე იცით, რომ მიემხრობთ. გრიგოლ ვაშაძისთვის არ მეთმობა, ნამდვილად ბატონი ვაშაძისთვის პრეზიდენტობა. და ხო, ბუნებრივია, ნამდვილად არ არის ესეთი, ისე ვთქვათ, ჩვენი სტანდარტი. აი, დიდსულოვნების ზღვარი სად გადის, შეგიძლიათ მითხრათ? დიდსულოვნების ზღვარი გადის იმ ადამიანის სასარგებლოდ გააკეთო არჩევანი, რომელიც არ არის შენი პარტიული სახე, მაგრამ ქვეყნის ინტერესების გამტარებელია და სახელმწიფოებრივი აზროვნება აქვს. ამ ქვეყნისთვის სიკეთე შეუძლია გააკეთოს. აი, აქ გადის დიდსულოვნების ზღვარი. ეს სჭირდება დემოკრატიას, ეს სჭირდება ხელისუფლების დანაწილებას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ უკაცრავად როგორც ბიბლიაშია, ღორებს მარგალიტები საჯიჯგანად არ უნდა დაუყარო. ამ სიკეთეს გააზრებულად უნდა გაკეთება და ამ ნაბიჯს გააზრებულად უნდა გაწყვეტილების მიღება. მადლობა აიკა ბესელიას, ქართული ოცნების წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს და გრიგოლ ვაშაძესთან გადავალთ ახლა. ის გახლავთ გაერთიანებული ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატი. საღამოშიდობისა ბატონო გრიგოლ, მადლობა რომ გვერთვებით. როგორც აღმოჩნდა, ქართული ოცნების ლიდერს, პარტიის ლიდერს აქვს იდეა, რომ ოპოზიციას დაუთმოს საპრეზიდენტო არჩევნების ველი და შეეგოს იმას, თუ კი რომელიმე მათგანი გახდება აი ამ სპექტრში პრეზიდენტი. შეიძლება რომ ეს რეალობად აღიქვათ თქვენ როგორც ყველაზე ესეთი მძიმე განწყობების ოპოზიციის წარმომადგენელმა? რადევს მოკლედ ამაში თქვენ როგორ აღიქვით? ხაბატონო ნინო, ხო არ ვიცი ხაბატონო ნინო, ეხლა ამ ოცნობა, ამ ხრიკების და სპეკულაციების და ჩაფიქრების და ჩაანალიზების სურვილი ნამდვილად არ მაქვს არც მე, არც იმ 11 პოლიტიკურ ორგანიზაციას, რომელიც სამოქალაქო მოძრაობაში არის გაერთიანებული. ერთი რაღაცა ვიცით ნამდვილად, რომ ჩვენ ამ არჩევნებს მოვიგებთ, ვიბრძოლებთ, აუცილებლად მოვიგებთ იმისათვის, რომ ხელისუფლება, რომელიც აღმოჩნდა არა მარტო არაპროფესიონალი, უცოდინარი, უკნარა, არამედ პირდაპირ მავნებელი ჩვენი სახელმწიფოს ინტერესების, ჩამოვაშოროთ ხელისუფლებას და ხაზი მინდა გაუშვა. არავითარი შურისძიება არ გვამოძრავებს, არავითარი პოლიტიკური დევნა არ გვაქვს მიზნად. ერთადერთი მიზანი ისა გვაქვს, რომ ქვეყანა ნორმალური განვითარების გზაზე დავაბრუნოთ. როდესაც ვიძახთით, რომ 50,000 ბავშვი შიმშილობს, გვეუბნებოდნენ, ტყვილი არის თქვენ და თქვენი მოკავშირეები აუცელებთ ჭორებს და არაფრით არ გამყარებულ ინფორმაციას. როცა ვიძახთით, რომ საქართველოს მოსახლეობის 30%-ზე მეტი სიღატაკეში ცხოვრობს, გვეუბნებოდნენ, ტყვილი არისო. როცა ვიძახთით, რომ მთავრობა კორუმპირებულია, გვეუბნებოდნენ, ტყვილი არისო. ეხლა ისე გამოვიდა, რომ ეს ყველაფერი სიმართლე არის და ამაში დამნაშავე აღმოჩნდა მხოლოდ ერთი პრემიერ-მინისტრი და ორი მინისტრი, რომლებიც 2 წელიწადი იმყოფებოდნენ კაბინეტში. ახლა აქედან ერთი დასკვნის გამოტანა შეიძლება, ან ამ ხალხს მწვანე შუქი ჰქონდათ ანთებული იმისათვის, რომ კორუმპირებული ყოფილიყვნენ, ან და კიდე ქვეყანას საერთოდ არავინ არ მართავს და ის საშინელი სტატისტიკური მონაცემები, რომელიც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის სააგენტოების მიერ იქნა გამოქვეყნებული, ეს ყველაფერი ოპოზიციის გარდა არავის არ აინტერესებდა და რა შეიყოს სინამდვილეში საქმე, ეს თქვენ განსაჯეთ და ჩვენმა მაყურებელმა. აი რაც შეეხება ფონს, რომელიც საპრეზიდენტო კამპანიას თან ახლავს, ეს გახლავთ ყოფილი მინისტრების დაბარებები საგამოძიებელ უწყებაში და აი ცოტა ხნის წინ, ვიდრე ჩვენ ეთერში შემოვიდოდით, ეს ვაჩვენეთ კიდეს დასაწყისში, შეიძლება თქვენ არ გინახავთ, მთავარი პროკურორის მოადგილემ თქვა, რომ არ გამორიცხავს გიორგი კვირიკაშვილის გამოკითხვასაც. ელით თუ არა, რომ აი ამ ფონზე წარიმართება წინასაარჩევნო კამპანია და ოცნება ამით ეცდება, რომ რაღაცა საკუთარი იმიჯი აღიდგინოს, რომ ვიღაც ცუდად იქცეოდა და აგერ ჩვენ ამ ყველაფერს ვასწორებთ და არავინ არის ხელშეუხებელი. ნუ ხაბატონო, საპრეზიდენტო არჩევნები, აი ერთმა მომრჩეველმა გაიქროლა. საპრეზიდენტო არჩევნები, საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანია უკვე მიმდინარეობს ამ დაკითხვების, გამოკითხვების და პროკურატურაში დაბარების ფონზე. კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. ის, რასაც ოპოზიცია ამდენი ხანი ამტკიცებდა ციფრებით და დოკუმენტებით ხელში, ყველაფერი აღმოჩნდა სრული სიმართლე. ეხლა
რამდენად ეს კამპანია ხელშეუწყობს ქართულ ოცნებას დაკარგული პოლიტიკური ლეგიტიმაცია და მორალური უფლება ხელისუფლებაში იმყოფებოდეს აღიდგინოს, ეს უკვე ჩემი მოგრძალებული აზრით შეუძლებელია დანარჩენი მაყურებელმა განსაჯოს, მაგრამ ერთ რაღაცას მინდა ხაზი გაუსვა. იცით რა არის ყველაზე ტრაგიკული და ყველაზე მძიმე, რომ აი ამ შიდა გარჩევებში, გაუთავებელ კაბინეტის ცვლილებებში, ეხლა 4 პრემიერ-მინისტრი გამოიცვალა 2012 წლიდან. მინისტრებს ვერავინ ვერ მოთვლის. არავითარი სტრატეგიული გეგმა ქვეყნის განვითარების არ არსებობს. არავითარი ინსტრუმენტები, მეთოდები და გააზრებული ნაბიჯ-ნაბიჯი გეგმა ხელისუფლებას არ არის და ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ოჯახების, ჩვენი შვილების და ჩვენი მოქალაქეების დრო და ცხოვრება იხარჯება ამ ექსპერიმენტებზე. გვეყოფა აღარ გვინდა დრო არის რომ საქართველოს მოქალაქემ კატეგორიული არა უთხრას იმ კატასტროფულ მდგომარეობაში, რომელიც ქვეყანა შეიყვანა ერთი ადამიანის და ერთი პოლიტიკური პარტიის. ბატონო გრიგოლ, ისეთი პირი უჩანს, რომ საგარეო საქმეთა ორი ყოფილი მინისტრი იქნებით ძირითადი კონკურენტები, ვინაიდან ყველა შესაძლო წყარო იუწყება, რომ სალომე ზურაბიშვილი წარდგება პრეზიდენტობის კანდიდატად, როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი და მას მხარს დაუჭერს ქართული ოცნება. აი ამ სივრცეში როგორ გრძნობთ საკუთარ ძალებს? იცით რა არის 1990 წლიდან საქართველოს მოქალაქემ, ანუ 1990 წლიდან საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ საქართველოს მოქალაქემ შეიძინა ძალიან მნიშვნელოვანი და წონადი პოლიტიკური გამოცდილება და მას იმის გარკვევა და იმაში გარკვევა ვირა გააკეთა ამ ქვეყნისთვის არ გაუჭირდება. ეხლა სალომე ზურაბიშვილზე მე ლაპარაკი არ შემიძლია და არც ვაპირებ, იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ, არც მისი პერსონა მაინტერესებს და არც ის როგორ წარსდგება ის საპრეზიდენტო არჩევნებში. დაპირისპირება დღეს არის გაერთიანებულ ოპოზიციას და ქართულ ოცნებას შორის. და რომელ ფიტულს გამოიყვანს ახლა ქართული ოცნება და აყენებს იქს და შუბზე დააწერს დამოუკიდებელი კანდიდატი, ეს უკვე მათი საქმე არის. ერთი რაღაცა ნამდვილად. გამოდის რომ ზურაბიშვილი თქვენთვის ფიტულია, ასე გამოდის? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილი ისე არის დამოუკიდებელი ქართული ოცნებისგან, როგორც მე ვარ დამოუკიდებელი ჟანგბადისგან. სასაცილო არის ამაზე ლაპარაკი. და რაც შეეხება ამ საპრეზიდენტო არჩევნებს, ამ საპრეზიდენტო არჩევნებზე ერთი რაღაცა უნდა გვესმოდეს, რომ ეს არც პიროვნებებს შორის არის არჩევანი და არც გაერთიანებებს შორის, პოლიტიკურ გაერთიანებებს შორის, რამდენადაც მძლავრი არ უნდა იყოს ეს პოლიტიკური გაერთიანებები. არჩევანი არის ორ საქართველოს შორის. ერთ საქართველოს, რომელიც დღევანდელი დღის მაგვარად არის მშიერი ბავშვებით, სიღატაკეში ჩაფლული მოქალაქით და სრული უპერსპექტივობით და მეორე საქართველოს, სადაც ყველა პატრიოტი, ყველა საქართველოს პატრიოტი, ყველა ადამიანი, რომელსაც აქვს პროფესიონალური გამოცდილება და ცოდნა, ერთად დაიწყებენ ისევ აღშენებლობას და რეფორმების მეორე ტალღას ყველა იმ შეცდომის გათვალისწინებით, რომელიც ჩვენმა საზოგადოებამ დაუშვა დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ გასულ 27 წელში. და რაც მთავარი არის, მივახციოთ ჩვენ მთავარ მიზნებს, ქალბატონო ნინო, რომელიც ფაქტიურად ეროვნული კონსენსუსი არის. არავინ არ დაობს, რომ ჩვენ უნდა მოვსწროთ სიღარიბე, ჩვენ უნდა შევქმნათ სამუშაო ადგილები, ჩვენ საქართველოს უნდა შევიყვანოთ იმ სასწრაფოდ, იმ ლიდერ ქვეყანათა რიგში, იმ ოქროს მილიარდში, რომელიც უკვე მატარებელში ზის და ტექნოლოგიური რევოლუციით 22 საუკუნეში მიდის. ჩვენ უნდა აღვადგინოთ ტერიტორიული მთლიანობა, ჩვენ უნდა გავწევრიანდეთ ევროპის კავშირში და ნატოში და ჩვენ რაც მთავარი არის, უნდა აღარასოდეს აღარ უნდა დაუშვათ, ვინც არ უნდა იყოს ხაზსუსვალ ერთი ადამიანის ხელში პოლიტიკური ხელისუფლების უზურპაციას. აი ამ მიზნებს რომ მივახცევთ, მერე გავიყოთ იდეოლოგიურად, დავждეთ, ვიკამათოთ, როგორც ეს ცივილიზებულ ერებში ჩვევიათ და რაც ჩვენმა ბალტიელმა მეგობრებმა 1990 წლის დასაწყისში გააკეთეს, ჩვენ კი ჩვენი ისტორიული შანსი ხელიდან გაუშვით. აი ბოლო კითხვა მექნებოდა, თქვენ ახსენეთ ორი საქართველო, სიმძიმის ცენტრები ასეც იყო გადანაწილებული ბოლო პერიოდში
ქვეყანაში. ერთი ნაციონალური მოძრაობა ახლა 10 პარტია გაერთიანდა აი ამ ფლანგზე მისი ლიდერი იყო ყოველთვის ერთი წუთი რა კაბატონიო ერთი წუთი დავამატებ უბრალოდ 11 არის უკვე ჩვენ პოლიტიკურ მოძრაობას შემოერთდა უმაღლესი საბჭოს და პარლამენტის ყოფილი დეპუტატების ორგანიზაცია უკაცრავად შეგაწყვეტინეთ არა უშავს ამ ხარეს ყავს თავისი ლიდერი ამ წუთში თქვენ ხართ წარმოდგენილი როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი თუმცა ამ გუნდის უკან დგას მიხეილ სააკაშვილი ის სულ აქტიურობს მეორე გუნდის უკან დგას ბიძინა ივანიშვილი ეს რეალობა ჯერჯერობით არ იცვლება მაინტერესებს რა დოზით არის მისი ჩართულობა წინასაარჩევნო კამპანიის რომელიმე ეტაპზე გათვალისწინებული თქვენ თუ იქნებოდით მისი აქტიური მხარდაჭერის მსურველი კაბატონიო კიდევ ერთხელ ნებაბიმბოძე წარმოგიდგინოთ გრიგოლ ვაშაძე და მე და თქვენ იმდენი წელიწადი ერთმანეთს ვიცნობთ რომ თქვენ იცით რომ ჩემზე ზეგავლენის მოხდენა შეუძლებელი არის ამიტომ მე ვარ 11 პოლიტიკური ორგანიზაციის გაერთიანების კანდიდატი და იმ ორგანიზაციის ხელმძღვანელების გარდა რომელიც ეხლა საქართველოში იმყოფებიან და შედიან ასე ვთქვათ ცენტრალურ არ ვიცი რა დავარქვა გინდათ შტაბი დაარქვით გინდათ კომიტეტი დაარქვით გინდათ ხელმძღვანელი ორგანო იმათი აზრის გარდა და ჩემი ამომრჩეველის აზრის გარდა არაფერს ბატონო გრიგოლ არც მithქვამს და არც მიკადრებია რომ ვინმე ზეგავლენის ქვეშ შეიძლება აღმოჩნდეთ უბრალოდ მხარდაჭერა ვიკითხე სააკაშვილის მხრიდან თქვენთვის სასურველი იქნებოდა თუ არა მისი აქტიური მხარდაჭერა მხოლოდ ეს ვიგულისხმე არა რაიმე დირექტივა ან ზეგავლენი იცით თქვენ ეს გქონდათ ხედველობის მაპატიეთიც და ისეთი ხარი არის რომ ხანდახან თქვენი შეკითხვის ხედი კი გაქვთ შესანიშნავი იცით რა არის ხო ხედი კი მაგრამ ხარს მიაქვს თქვენი ოპერატორი და აგერ ჩაბღაუჭებულია კამერაში და უდმოგდილი კარგით მაშინ მიპასუხეთ მხარდაჭერის სურვილზე და ხარისხზე და გაგიშვებთ მე თქვენს და ჩემს ოპერატორს მე იმედი მაქვს რომ ყველა პოლიტიკური ლიდერი საქართველოში რომელსაც აქვს წარსული და რომელსაც ამ ქვეყნისთვის გაუკეთებია ის საქმე რომელმაც საქართველო მოიყვანა და ასე თუ ისე ჩვენ თანამედროვე სახელმწიფო გვაქვს ქართველებს მე იმედი მაქვს რომ სულ ყველა მხარს დამიჭერს სულ ყველა გვერდზე დამიდგება ჩემთან ერთად გაიმარჯვებს და ჩვენ მივახცევთ იმას რომ პარლამენტის და ხელისუფლებაც რომელმაც დაკარგა პოლიტიკური ლეგიტიმაცია და მორალური უფლება სათავეში იყოს ამ ქვეყნის გავისტუმროთ მოუსავლეთში საიდანაც მოვიდნენ მადლობა გრიგოლ ვაშაძეს გაერთიანებული ოპოზიციის პრეზიდენტობის კანდიდატს რომელიც პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს რეკლამის შემდეგ საინტერესო სტუმრები გელით თინა ხიდაშელი ზურაბ გრიგოლადო პაპავა ოთარ კახიძე ევროპული საქართველოს წარმომადგენელი ასე რომ დაგველოდეთ ჩვენ განვიხილავთ ისევ შექმნილ პოლიტიკურ ფონს და იმ აქცენტებს რომელიც ივანიშვილმა დასვა თავის ინტერვიუში საზოგადოებრივ მაუწყებელთან პოლიტმეტრი დაბრუნდა საუბრობთ ბიძინა ივანიშვილის მიერ გუშინ საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის მიცემული ინტერვიუს დროს გაკეთებულ მთავარ აქცენტებზე ელენე ხოშტარია ყავს ევროპული საქართველოსთან ახლა ხაზზე პარლამენტიდან თუ არ ვცდები დიახ რა მნიშვნელობა აქვს ელენე სამამშვიდობისა მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას მაინტერესებს თქვენ დღეს რამდენიმე კომენტარი გააკეთეთ მოვისმინეთ თუმცა მთლიანობაში რა ფონს ქმნის აი წინასაარჩევნო კამპანიაში ბიძინა ივანიშვილის აი ეს განწყობები რაც მოვისმინეთ დიახ, თავარი პრობლემაა დღეს სწორედ ამაზე საუბრობდი და აქაც ალბათ გავიმეორებ. თავარი პრობლემა არის ნებისმიერ საკითხში, რაზეც საუბრობს ბატონი ბიძინა, იქნება ეს თავისივე დანიშნული ხალხის, მათ შორის ახლად აღმოცენებული დანიშნული ხალხის მოღვაწეობაზე, აკრიტიკებს მათ, აქებს, თუ საპრეზიდენტო არჩევნების მონაკვეთზე, თავარი პრობლემა არის მის დამოკიდებულებაში ზოგადად პოლიტიკური ცხოვრების და ცხოვრების მიმართ, ქვეყნის მართვის მიმართ და აქ ჩვენ რაც დავინახეთ, ეს პირველი ეს არის სრულად პასუხისგებლობის მოხსნა იმაზე, რაც თავად არის პასუხისგებელი, რაზეც, ხო? ანუ იქნებოდა ეს მარგველაშვილი თავის დროზე, მერე ღარიბაშვილი, კვირიკაშვილი, ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც ის იღებს, ხო და გამოყავს სცენაზე და წარმოგვიდგენს როგორც რაღაცა ახალ იმედისმომცემ ფიგურას თავის კონკრეტული დაპირებებით ხალხის მიმართ, მას შემდეგ რაც ამ ხალხს რაღაცა არ გამოუვა, ბიძინა ივანიშვილი მას კი არ იძახის რომ რაღაც მე ვარ ამაზე პასუხისგებელი, ხო? არამედ პირდაპირ იწყებს ხელების შორას და ამ ადამიანებთან
რაღაცა საშინელ ბრძოლას, რომ აი იმას აბრალებს, ის ხდება უცებ ცუდი და ეს გახდა ჩვეული ტრადიცია. მე ადამიანურ ხარეს არ შევეხები, ეს ჩემი საქმე არ არის, მაგრამ ეს არის პასუხისგებლობის მოხსნა იმ პრობლემებზე, რომელიც არის დაკავშირებული სწორედ მის მმართველობასთან. მეორე ძალიან საშიში ასევე სიმპტომი პოლიტიკურ ცხოვრებაში არის ის, რომ ის პირდაპირ ღიად ამბობს დღეს პარტიის თავმჯდომარის როლში, მანამდე მოქალაქეს როლში ხო სხვადასხვა სახელებს ირქმევს ხოლმე, ის პირდაპირ ამბობს, რომ დიახ ის აკონტროლებს, ანუ მან დაგვიზუსტა, რომ ის ჩართული არის საქართველოს განვითარებაში იმ ფორმით, რომ კი არ მართავს, ანუ არ გეგონოთ, რომ ძალიან ბევრ ყველაფერში კი არ ვერევიო, ვაკონტროლებო. ანუ ადამიანი, რომელსაც არანაირი ფორმალური პასუხისგებლობა, ანგარიშვალდებულება და ანგარიშვალდებულება რამე აბსტრაქტული კი არ არის, ეს არის კონკრეტული მაგალითად პარლამენტში მოსვლა, კითხვებზე პასუხის გაცემა, რაღაცა პროცედურების ქვეშ ყოფნა, ხო, რაღაც შეგვეძლოთ, რომ კითხვა დაუსვათ, გავაკრიტიკოთ, შეიძლება კარგი პასუხიც მივიღოთ, ხო, მაგრამ სისტემის ნაწილი რო იყოს და ვიცოდეთ, ხო? ამ ყველაფრის მიღმა, მაგრამ პირდაპირ დიახ ვაკონტროლებ. ნუ მას ჯერა რომ იმიტომ აკონტროლებს, რომ რაღაცა უნდა კარგი თუ ცუდი, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს, როგორი დამოკიდებულება გვაქვს ჩვენ ბიძინავენიშვილის მიმართ, კარგი თუ ცუდი. არ არსებობს დემოკრატიაში, არსებობს თქვა ჩინეთში იყო პარტიის მმართველი, ვინც წვეთ და აკონტროლებდა, მაგრამ დემოკრატიაში არ არსებობს ადამიანი, რომელიც შეიძლება ესეთი კონტროლის მიღმა იყოს და თავად აკონტროლებს და მესამე საპრეზიდენტოს რაც შეეხება, ის გვთავაზობს რაღაცა ტიპის ახალ თამაშს. ანუ რაღაცა მოიგონა ეხლა ალბათ ფიქრობს, რომ უბრალოდ ქართული ოცნების ის კი არ იყოს კანდიდატი. ეხლა თუ ქართული ოცნება ამხელა პარტია ქვეყანას მართავს, ხო? რას ქვია არ იყოს, ანუ პოლიტიკურ ცხოვრება, აი ესე გადაწყვიტა, რომ აი ხა უცებ აი ამ არჩევნებიდან გაიწიოს, ანუ გაუგებარია რატო? იმიტომ რომ აი ესე დაილაგა რაღაცა და იძახის, რომ აი მოდი ეხა ვიღაცა უპარტიო იყოს შეიძლება, არსებითად ეს არის არცulis, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა ბიძინავენიშვილის არჩევანი იქნება შესაბამისად, ფასადი შეიძლება იყოს რაღაცა სახის უპარტიო, პარტიული არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ამ ვერტიკალის თავში არის თავად ბიძინა ივანიშვილი, ხო? ანუ აგრძელებს აი ამ პოლიტიკურ ცხოვრებაში სამართლიანად კი არ არის ჩართული იმ თამაშის წესებით, რაც ჩვენთვის ყველასთვის არსებობს. არამედ ის აი ესე რაღაც გადაწყვეტავს, მიიღებს ვიღაც მონაწილე გადაწყვეტს, არ მიიღებს გადაწყვეტს, დანიშნავს გადაწყვეტს, მოხსნის, გაბრაზდება, ეწყინება და ეს დამოკიდებულება ქვეყნის მართვის მიმართ. ეს ხო არ არის ოჯახში რაღაც აქციელი ან რაღაც უნდა შენი ფირმის მართვა, ხო? ამას გავლენა აქვს ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაზე და განვითარებაზე და ეს არის ყველაზე სერიოზული პრობლემა, არ არის ახალი ცხადია, მაგრამ ყველაზე სერიოზული პრობლემაა. ელენე, ჩვენ მოვისმინეთ არაერთი საყვედური კვირიკაშვილის მისამართით, მან თქვა რომ რაღაც კონკრეტული კვლევა დაუმალეს, რომელიც შესაძლოა იყოს ერთ-ერთი კვლევა სავალუტო ფონდის, რომლის მიხედვითაც ყოველი მეხუთე არის ღატაკი ქვეყანაში და ნახევარი კი სოციალურად დაუცველი. ეს ჩვენი ვარაუდით, ვინაიდან დღეს ვერავინ ვერ გაიხსენა ამ კვლევის შესახებ ვერც ეროვნული ბანკის ხელმძღვანელმა და ვერც პროფილური კომიტეტების თავმჯდომარეებმა ვერავინ ხვდება რა კვლევაზეა საუბარი, რა დაუმალა მას ქუმსიშვილი კვირიკაშვილის ტანდემმა, თუმცა ნაკლებად შეეხო ოცნების ლიდერი პროკურატურის მიმართულებას. თუნდაც ანალოგიური ან თუნდაც 50% საყვედურებით. მან თქვა, რომ პროკურატურამ ადეკვატურად უპასუხა, რომ გადადგა შოთაძე და თქვა ისიც, რომ ჯერ მტკიცებულებები, რომ იქ რაღაც გადაცდომა იყო არჩენს. ამას იმიტომ გეკითხებით, რომ როგორც მე ვიცი, თქვენ ახლაც სხდომაზე იყავით, საგამოძიებო კომისიის სხდომაზე. შეძლებს თუ არა კომისია, რომ ანახოს და აჩვენოს ძალიან ნათლად ქართული ოცნების ლიდერს იმას, რომ მტკიცებულებები, რომ გადაცდომები იყო არსებობს. პირველ ნაწილს დავიწყებ, ხო, ანუ დაუმალეს რაღაც კვლევაო. აქაც წარმოუდგენელი უპასუხისგებლობაა და მე ვიტყოდი რაღაც ცინიზმიც კი ადამიანების მიმართ, იმიტომ რომ სწორედ ბიძინავენიშვილი, რომელმაც შეცვალა წინა ხელისუფლება თავისი ძალით, ყველაფრით, ხო, ანუ პოლიტიკურად მან შეძლო შეცვალა ხელისუფლება, მოვიდა და ხალხს უთხრა, კონკრეტულ რაღაცებს დაპირდა და მათ შორის დაპირდა გასაოცარ დემოკრატიასთან ერთად, ამაზე გადავალ ეხლავე, დაპირდა ცხოვრების გაიაფებას და ჯიბების გავსებას, ხო, ეს იყო კონკრეტული დაპირება. ეხა გავიდა წლები და თვითონ იძახის, რომ ვაიმეო,
გაღარიბებულად ცხოვრებაო და ესე იგი მას ვიღაცა რაღაცას დაუმალავზე არის დამოკიდებული ის როგორ აფასებს ქვეყანაში სიღატაკეს. დიახ, რა დიდი ხანია ჩვენ მას ვეუბნებით, მათ შორის მოусმინოს ოპოზიციას, რომელიც უბრალოდ ის კი არ არის რაღაცაში უკბინოს, ხო? რეალობა, ამისთვის არსებობს ოპოზიცია, რომ რაღაცა კრიტიკის ფილტრში გაგატაროს, შეამოწმოს შენი დაპირებები, რო ვეუბნებით ამდენი ხანი, რო გასაჭირია. ვეუბნებით ყველანაირი ფორმით, ვეუბნებით პარლამენტში, ვეუბნებით ტელევიზიით, აჩვენებთ, ხო? ტელევიზიები აჩვენებენ როგორ უჭირთ ხალხს. აი ამ ყველაფერს ის არ აქცევს ყურადღებას, საერთოდ იგნორირებას უკეთებს და თავის პასუხისგებლობას ვერ გძნობს, რომ ეს დაპირდა მას ხალხს, რომ ეს არ უნდა იყოს და უცებ ჩვენ ეხლა ჯერ საერთოდ რას ნიშნავს რაღაცა კვლევა დაუმალეს, ვინ არის ბიძინა ივანიშვილი, ანუ ის არის რაღაცა ადამიანი, რომელსაც პრემიერ-მინისტრი, ესე იგი, უმალავს თუ აჩვენებს და ამის მიხედვით წყდება, მე ჩვენთან სიღარიბე იქნება თუ სიმდიდრე? წარმოუდგენელი ისევ რაღაცა ცინიზმი და სისტემური პრობლემაა, რომ იმაზე ვარ დამოკიდებული, მოახერხებს თუ არა რომელიღაც პრემიერ-მინისტრი რაღაცა ქაღალდი მას აჩვენოს და წარმოუდგენელია და პლუს უპასუხისგებლობა. ეხლა რაც შეეხება პროკურატურას, ჯერ ერთი ჩემი საქმე არ არის, რა თქმა უნდა, ჟურნალისტების კრიტიკა, თუმცა მე ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ რაღაც აი ამ მეორე სისტემური სერიოზული ჩავარდნის საკითხზე, რასაც ქვია სარალიძის საქმე, ხორავას საქმე, პროკურორის გადადგომა, ხო? ამაზე სერიოზული კითხვები არ დასმულა, რაღაც ერთი გარბენით გაირბინეს ამ თემაზე. და შესაბამისად მე ეჭვი მაქვს, რომ არც სურდა მას ამაზე სერიოზულად ლაპარაკი, იმიტომ რომ პრობლემებზე საუბარი კიდევ ერთხელ ვიმეორებს, პასუხისგებლობას იხსნის და არ საუბრობს. კომისიამ აჩვენებს და კიდევ დასკვნაში აჩვენებს ძალიან ჩვენ პოლიტიკური პლატფორმისთვის ეს კომისია არ გამოგვიყენებია და არავისთან ჯიბრისთვის. ჩვენ პირველი დღიდან საქმეზე დაფუძნებულად ვაჩვენეთ თუ როგორ არ წარიმართა გამოძიება, როგორ ირღვეოდა ძალიან სერიოზული წესები და როგორი ტენდენციური და პრობლემური იყო ეს გამოძიება. ეხლა თუ ბატონ ბიძინა თulis რომ აი ამ კრიზისში პრობლემა პროკურატურაში არ არის და აი ეს ყველაფერი რაც მოხდა, მათ შორის ის რომ პროკურატურამ ამდენი თვის განმავლობაში მკვლელი ვერ იპოვა. მათ შორის ის რომ ჩვენ ფაქტებს ვუდებთ, რომ პროკურატურამ მთავარი ფიგურანტების, რომლებიც ნათესავები არიან პროკურატურის მაღალჩინოსნის, მათ მიმართ ტენდენციურად იმუშავა და ბევრი რაღაცა არ გამოაკვლია, ხო, ამ ფაქტებს ხო ეხა დეტალებში აღარ შევ. აი ამ ყველაფერზე ეხა თუ მაგასაც უმალავენ და რაღაც ქაღალდებს არ აჩვენებენ, არ ვიცი, მაგრამ ძალიან ძიმეა, როდესაც ის ისევ და ისევ პასუხისგებელია, მათ შორის დემოკრატიის ხარისხზე, იმიტომ რომ ის დაპირდა მოსახლეობას ამას და მოსახლეობა სწორედ დემოკრატიის ხარისხზე ქონდა 2012 შემდეგ ძალიან სამართლიანი მოლოდინი ბიძინა ივანიშვილისგან. აი ესეთი ჩავარდნა ხდება და ის რაღაც აი ესე ორწუთიანი გაკვრით საუბრობს, რომ არაფერი სერიოზული პრობლემა არ იყო. არავის არ კონდეს ილუზია, რომ უბრალოდ კომისიის არსებობა იქნება რაღაცა და ამით დასრულდება ეს საკითხი. ძალიან სერიოზული დასკვნა, არგუმენტები, მათ შორის საზოგადოებრივი იარაღია ეს. ეხლა მე არ მაქვს ილუზია, რომ ქართული ოცნება გამოიღვიძებს და ფაქტებს რო დაინახავს, უცებ უიმე ეს რა პრობლემა ქონიო. ამის უნარი მათ არ გააჩნიათ, მაგრამ საზოგადოებას ექნება ყველანაირი და უკვე აქვს მე ვფიქრობ და კიდევ უფრო მეტი არგუმენტი, რომ აქ დიახაც გვაქვს სერიოზულ სისტემურ პრობლემებთან საქმე და მე რა თქმა უნდა ჩვენზეა ოპოზიციაზე, ადამიანებზე, საზოგადოებაზე, რომ ამ ყველაფრის ცვლილება მოვითხოვოთ. მადლობა ელენე ხოშტარიას, ევროპული საქართველოს წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. გადმოვინაცვლებთ სტუდიაში თინა ხიდაშელია ჩვენთან ერთად, თავდაცყოფილი მინისტრის სამშვიდობისა. თინა, მადლობა რომ მოხვედით. გვიწევს კიდევ ერთხელ ანალიზი იმის, რაც ითქვა და გვიწევს იმიტომ მაყურებელსაც რომ ვუთხრა, რომ დღეს არის გუნდი ხელისუფლებაში, რომელშიც გადაწყვეტილებას იღებს კონკრეტული პირი, დიდი გავლენა აქვს გადაწყვეტილებებზე, ამიტომ საინტერესოა მისი ხედვები, მისი სურვილები. თავარი რა დაიჭირეთ თქვენ ამ საუბარში? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან ბევრი რამე ითქვა დღეს თელი დღის განმავლობაში და ნამდვილად არ მინდა რომ რაღაცა ჩავიხვიოთ ერთ-ერთ თემაზე ვილაპარაკოთ მუდმივად. მით უმეტეს რომ თვითონ ინტერვიუ ძალიან მოცულობითი იყო, უამრავ თემას შეეხო, უამრავი აქცენტი გაკეთდა და ძალიან ბევრი წამოცდენა იყო ამ ინტერვიუს დროს. ძალიან ბევრი შეუსაბამობა იყო ინტერვიუს სხვადასხვა ნაწილებს შორის. ჩემთვის ყველაზე უფრო საინტერესო, მაინც ალბათ და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი უფრო სწორედ ეს ნაწილები იყო, სადაც
იცნობ რა ბიძინა ივანიშვილს მკვეთრად და ნათლად დაინახავ ბევრ ამეს დაბნეულობას, ჩამოუყალიბებლობას, არასიმტკიცეს ამ თუ იმ არგუმენტის განცხადების დროს. ყველაზე უფრო თამამი გახსნილი, აი ესეთი რო გაგეხსნება ხო იცით ინტერვიუს დროს და რო საუბრობ, იყო როცა ხეებზე ლაპარაკობდა, იმიტომ რომ ის რაც მან ილაპარაკა იმ ნაწილში იქ ის მყარად არის. რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობდა იმაზე, აი განსაკუთრებით იქ ხუმრობაც გამოუვიდა, ხო, ნახეთ რომ აბა სააკაშვილის დროს ყოფილიყო თავის ხელით ჩამოატანებდნენ და თავის ხელით დაარღვევინებდნენო. ანუ იქ სადაც მყარად გრძნობდა თავს, იქ საკმაოდ ესეთი ღია იყო. მყარად გომაში თქვენ სიმართლის თქმას გულისხმობთ. ხო, ანუ ის ნაწილი, რომელზეც მან ისაუბრა, რამდენი გადაუხადა მესაკუთრეების სამხეების, როგორ ხდებოდა მთელი ამ პროცესის მენეჯმენტი, შედარება, რომელიც გააკეთა ესეთი სურვილი რომ გასჩენოდა პრეზიდენტს 2012 წლამდელ პრეზიდენტს მასში რა მოხდებოდა. კი, ამაში ის აბსოლუტურად 100%-იანი მართალი იყო და ეს გამოჩნდა კიდევაც ინტერვიუს ამ ნაწილში მისი გახსნილობით იხუმრა კიდევაც ძალიან ღია იყო. ბევრგან გახსოვთ ბრუნო აერია, სიტყვა ვერ იპოვა, ეს იმაში ხდება, როდესაც დაძაბული ხარ, არ ხარ დარწმუნებული საკუთარ არგუმენტებში. არა, ფსიქოლოგიური პორტრეტი არის, მე ხო ვიცი მასთან კამათის დროს, საუბრების დროს, დებატების დროს, როდის უჭირდა ხოლმე არგუმენტებით და როცა უჭირდა არგუმენტებით, მაშინ რა ტიპის პრობლემა უჩნდებოდა ხოლმე. ამიტომ მე ყველაზე მეტად შემაშფოთა სწორედ ამ ნაწილმა, იმიტომ რომ მე დავინახე და მან ეს თქვა კიდევაც არც დაუმალავს, რამოდენიმეჯერ სხვადასხვა ნაწილში ინტერვიუსი, მე მქონდა გასა რომ ის უფრო მეტად თავის გუნდის წევრებს ელაპარაკებოდა ვიდრე ვინმე სხვა დანარჩენს, ანუ ინტერვიუს უდიდესი ნაწილი სწორედ საკუთარი ქართული ოცნების სხვადასხვა დაჯგუფებების წარმომადგენლებთან დიალოგს შეალია, ასე ვთქვათ. მან ბევრჯერ თქვა რომ არავინ აღარ ეიმედება ეს არ არის კარგი, იმიტომ რომ იმის მიუხედავად, რასაც არ უნდა ვფიქრობდეთ ჩვენ ამ დღევანდელ მმართველობაზე ქვეყნის, ქართული ოცნება არის ხელისუფლების სათავეში. ეს ადამიანი არის ქართული ოცნების თავმჯდომარე. შესაბამისად, მინიმუმ 20-20-მდე, ანუ მორიგ საპარლამენტო არჩევნებამდე, მორიგ პოლიტიკურ ცვლილებამდე, რომელიც ქვეყანაში სწორედ საპარლამენტო არჩევნებით ხდება, ეს ადამიანები არიან ამ ქვეყნის ხელისუფალნი. ამიტომ სულაც არ არის კარგი და სასიამოვნო, როდესაც პარტიის თავმჯდომარე საკუთარ გუნდზე ასეთ ტონალობაში საუბრობს, რომ მას ნდობა დაკარგული აქვს, რომ არავის აღარ ეიმედება და ერთადერთი კაცი, რომელიც მას ეიმედება, თვითონ ის არის. ეს ძალიან სახიფათო ტენდენციაა და ჩემთვის ყველაზე ბევრი სიკეთე თქვა მან ბევრი კარგი სიტყვა თქვა. საჯობა თავისი რეფორმები. თუმცა განსაკუთრებით დამაჯერებელი იყო ის ნაწილი, როდესაც ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება რკინიგზის ხელმძღვანელმა გააკეთაო. ამაზე როცა საუბრობ, რა თქმა უნდა ეს არადამაჯერებელი იყო და რა თქმა უნდა ბახტაძესთვის მას კრედიტი უნდა გაეცადა, მან ეს კრედიტი გუშინ გასცა და ძალიან ბევრი კარგი სიტყვა თქვა მასზე, ბევრი იმედი დაუკავშირა მას, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს რომ 2013 წელს ბიძინა ივანიშვილი წავიდა. იმის მიუხედავად, როგორი იყო განწყობები გუნდში, მის პარტიაში, კოალიციაში, საზოგადოებაში, არავინ დედამიწის ზურგზე ამ ქვეყანაში არ იყო მომხრე იმის, რომ ბიძინა ივანიშვილი მაშინ პოლიტიკურად წასულიყო, მაგრამ წავიდა, იმიტომ რომ მაშინ მას ეიმედებოდა ის ადამიანები, ვინც დატოვა. სწორი იყო, არ იყო სწორი, ეს მეორე საკითხია, გაუმართლეს, არ გაუმართლეს მეორე საკითხია. მაგრამ დღეს ჩვენ ვნახეთ გუშინ უფრო სწორედ ადამიანი, რომელმაც ღიად გითხრა, რომ აღარავინ აღარ ეიმედება, ამიტომ მინიმუმ 12 წლით აქ არის. ეს ძალიან ცუდია. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ეს სააკაშვილს არ უთქვამს, მიუხედავად იმისა, რომ არ მან მხოლოდ 20-30 არ ახსენა, მან 12 წელიც ბევრჯერ ახსენა, მან თქვა, რომ აი 12 წელში ამას გავაკეთებთ, აი 12 წელი ამისთვის გჭირდება 12 წელი. ეს ათვლის წერტილი ქონდა და ასე საუბრობდა. არ ვიცი, შეიძლება ის 24 წელიც იყოს ხელისუფლებაში ეს მოსახლეობის და ამორჩევლის გადასაწყვეტია, მაგრამ თავისთავად ეს დამოკიდებულება, განწყობა, რომელიც ჩვენ გუშინ დავინახეთ მისგან, არ იყო ძალიან დამაიმედებელი ამორჩევლის. თქვენ მიიღეთ ისე, რომ მას უნდა ეს, აი ეკაბესელი მაგალითად ამბობდა ჩვენი გაცემსწრებელ ნაწილში, რომ ეს განსაკუთრებული სურვილი მისი არ ყოფილა. ნუ ახლა ჩვენ ვიცით დასაბამიდან და დღემდე რომ მას ეს არ უნდოდა. ის ყოველთვის ამბობდა რომ მას პოლიტიკაში ყოფნა არ უნდოდა, რომ ის იძულებული გახდა პოლიტიკაში მოსულიყო. როგორ ფიქრობთ თქვენ? ერთი წელი უფრო მარტივი გასაძლები იყო მით უმეტეს 12-დან 13-მდე. ესეთ არის ის ერთი წელი, როდესაც იყო პრემიერ-მინისტრი, თუ იმ წელს გულისხმობთ და არა 2011 წელს, პრემიერ-მინისტრობის ერთი წელი იყო მისი პირდაპირი ფორმალური, პროცედურული პასუხისმგებლობის წელი. და ასეთი ტიპის პასუხისმგებლობას, ასეთი ტიპის პოლიტიკურ ლიდერობას მან მეტი ვერ გაუძლო, კი ბატონო, ეს ჩვენ ყველა ვნახეთ. აი, ისეთი ტიპის ლიდერობისთვის, როგორიც
მან დღეს გუშინ შემოგთავაზა, ეს სიახლეა, რა თქმა უნდა და ჩვენ არ ვიცით ის რამდენად არის მზად ამისთვის თუ არა. ბევრი რამე თქვა გუშინ ისეთი, რაც მე პირადად როგორც ერთ ადამიანს ხიფათის განცდას უფრო მიმძაფრებს, ვიდრე მიმსუბუქებს. ჩვენ გუშინ ვნახეთ, რომ მას უკვე განსხვავებით 2011 და 12 წლებისგან მას ეშინია დემოკრატიის. მთელი ეს საუბარი იმაზე, აი ყველაზე არადამაჯერებელი სადაც იყო ბატონი ივანიშვილი, იყო იმ ნაწილებში, როცა ამბობდა, რომ დემოკრატიამ გაასწრო ეკონომიკას და რაღაც ის თქმას ცდილობდა. მან იცის ძალიან კარგად, რომ მან არ უნდა თქვას, რომ ეხლა დემოკრატიამ ცოტა ხანს უნდა მოიცადოს, სანამ ეკონომიკა წამოეწევა. თუმცა რაღაც 15 ჯერ ინტერვიუში იმის გამეორება, რომ აი ხალხო, ეს რა დაგვემართა, ხო, დემოკრატია მოუძებნეთი მოგვივიდა, თან ამბობდა, რომ ისა ხალხი აბსოლუტურად მე ამაში ერთი წამით ეჭვი არ მეპარება, რომ საუბარი იმაზე, რომ ხალხი მშიერია, მაგრამ ყველაფრის თქმის უფლება აქვს, ანუ დემოკრატიის და ყველაფრის უფლება აქვს შორის ტოლობის ნიშნის დასმა, რაც აბსოლუტური აბსურდია და ესე არ არის, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდი გზავნილია საზოგადოებისთვის. საუბარი იმაზე, რომ დედამიწის ზურგზე აი არავის ესე არ დამართნია და ვაი ეს ჩვენ დაგვემართა, ხაზგასმა იმაზე, რომ ეხლა აი ზუსტად იმიტომ, რომ დემოკრატიამ გაასწრო ეკონომიკას და რომ ღარიბი ხალხი მოწყვლად ეს სიტყვაც ბევრჯერ ახსენა და ადვილად манипуლირებადია. ამიტომ სტაბილურობის შენარჩუნებისთვის რაღაცების გაკეთება გვჭირდება ოღონდ ისევ და ისევ. მან იცის რომ არ უნდა თქვას რომ დემოკრატია უნდა გავაჩეროთ, ხო? ეს არის ძალიან სახიფათო ტენდენცია. ეს არ არის კარგის მაჩვენებელი. ნუ აი ძალიან ბევრი შეუსაბამო იყო. უამრავი მაგალითი შემეძლია გითხრათ. მაგალითად ის ამბობდა რომ რამდენჯერმე თქვა დღეს ნიუსებშიც ვნახე ჰედლაინებად იყო გამოტანილი რომ მე ძალიან მიყვარს პარტია ქართული ოცნება, მაგრამ ჩემი ქვეყანა ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია, ხო? ბევრჯერ გავუშვა ამას ხალხს. მე გულწრფელად ვამბობ, ხა იმის მიუხედავად ოპოზიციაში ვარ თუ სად ვარ, ან რა განწყობებით ვარ, პოლიტიკურად რა განწყობები მაქვს დღეს, ერთი წამით ეჭვი არ მეპარება იმაში, რომ გულწრფელად ადამიანურად მას ნამდვილად ქვეყნისთვის გული შესდგება, მაგრამ პოლიტიკაში ის დაბრუნდა დამანეს გუშინ თვითონ სიტყვით თქვა, იმიტომ რომ გადაერჩინა პარტია ქართული ოცნება და არა იმიტომ რომ გადაერჩინა ქვეყანა. მან სიტყვით თქვა რომ პოლიტიკაში იმიტომ დაბრუნდა რომ გიორგი კვირიკაშვილი, რომელიც პრობლემას ქმნიდა გუნდში ერთიანობისთვის და ანუ ბევრი ფრაზა შეგვიძლია გავიხსენოთ ამ პრობლემის დასახასიათებლად, რომელიც მან გამოიყენა, აი მის გასაშვებად დაბრუნდა პოლიტიკაში და არა ქვეყნის გადასარჩენად, ხო? ამიტომ აი ეს წამოწდენები თუ გნებავთ ესე დავარქვათ, უფრო მეტის დამრავლის მთქმელი იყო, ვიდრე დაალაგებული ტექსტები, წინასწარ დაწერილი შეკითხვები, რომელიც აუცილებლად უნდა დასმულიყო და რომელზეც მას პასუხის გაცემა რაღაცის გამო საჭიროდ ჩათვალა, ნაკლებად მნიშვნელოვანი იყო. რატო ვამბობ მე ამას? ხა ვინმეს რომ თავი შეურაცხყოფილად არ იგრძნოს, ან საზოგადოებრივ მაუწყებელმა ან მაკაცინცაძემ, მე ვერ დავიჯერებ მაკაცინცაძეს, იმდენი წელია ვიცნობ, რომ ვერ დავიჯერებ, რომ აი ამ ინტერვიუს დროს მას არც კი გაახსენდა სასამართლოში პრობლემები. ამას ვერ დავიჯერებ უბრალოდ. ამიტომ ვარ, როდესაც ასეთი ტიპის კითხვები არ ისმევა, ამიტომ ვარ დარწმუნებული, რომ ყველა კითხვა წინასწარ იყო სწორედ ბიძინა ივანიშვილის მიერ განსაზღვრული, რა თემებზე უნდოდა მას ლაპარაკი. და ჩემთვის განსაკუთრებით შემაშფოთებელი პირველი ნაწილი რომ დავასრულო ამ პასუხის. იყო კითხვა, რომელიც დაისვა იმის შესახებ, რომ რატომ არ გიცავთ თქვენი გუნდი ბატონო ბიძინა. აი გამოჩნდა ყველაზე კარგად, მან საჭიროდ ჩათვალა ამ თემაზე ლაპარაკი. კითხვების ფორმულირება მას ჭირდებოდა ამ თემაზე საუბარი. ამას თქვა ეს, რომ ეს პრობლემა დაინახა მანაც. კი. მას აუცილებლად ჭირდებოდა ფორმატის არსებობდა და მას უნდოდა რომ ამ თემაზე საჯაროდ ელაპარაკა. მას ჭირდებოდა ამ კითხვაზე პასუხი გაეცვა და ეს პასუხი დაეწყო წინადადებით, რომლითაც დაიწყო, რომ არავინ არ ეიმედება გუნდში, რომელიცაც შეუძლია პასუხის გაცემა ოპოზიციის ბრალდებით. ეს გუნდი არ გამოირჩევა დამოუკიდებლობის მაღალი ხარისხით. არა, ამიტომ არა. რაშია საქმე? არა, მე ვფიქრობ თქვენ რადიოში უსმენდი და ვის თან დასვით ეს შეკითხვა აბსოლუტურად აი 100%-ით მან დავარმეს თქვენი კითხვის პათოსთან ვარ, როდესაც გითხეთ რომ დამოუკიდებლობის ხარისხში კი არ არის პრობლემა. პრობლემა არის იმაში, რომ ის ვერ ხედავს რესურსს ამ ადამიანებში და ის არის ერთადერთი რესურსი.
არ მახსოვს ვის კითხეთ, მაგრამ პირდაპირ ესე კითხეთ, რომ აი კაც კითხეთ მე მგონი, რომ აი ეს რესურსი, რომელიც რამდენჯერმე ხო, ფინანსური არა. თუ გონებრივი, თუ ნებისმიერი სახის დობის პოლიტიკური რესურსი, რომელიც მას ჭარბინდობა აღარ უხსენებს. დიახ, ეს მეც აღვნიშნე. ეს სიტყვა ჩანაცვლებულია სხვა ტიპის ნდობით. დიახ, ჭარბინდობა მას აღარ უხსენებია. საზოგადოების გარკვეული ნაწილის ნდობა ასე ჭკვიანი მაინც არის იქ, რომელმაც უთხრა, რომ ამაზე აღარ უნდა ილაპარაკოს. დიახ. თუმცა ალბათ მანაც ჩათვალა, რომ ხო, რა თქმა უნდა. ჩემი აზრით ზუსტად ეს არის გასაღები ყველაფრის, რომ თავის გუნდს მაინც კი არ უთხრა, რომ ვიღაც ძალიან დამოუკიდებელია და გაექცევა ამ ტიპის შიშები არ აქვს. არა, მან თავის გუნდს გუშინ უთხრა, რომ უჩემოთ არაფერი არ ახართ. ჩემი აზრით, ეხლა ძალიან გულწრფელი რომ ვიყო, სუპერ შეურაცხყოფილი ვიქნებოდი მე რო დღეს ქართულ ოცნებაში ვიყო ამ ინტერვიუს მერე. ეს იყო საკუთარი გუნდის უკიდურესად შეურაცხყოფილი ინტერვიუ, სადაც ყველაფერი გააკეთა ბიძინა-ივანიშვილმა თავისი გუნდის წევრების დაკნინებისთვის ხაზგასაცმელად. და იმის საქმელად მათთვის, რომ მე ვარ აქ უფროსი. და მე ვარ ერთადერთი წყარო და რესურსი, რომელიც თქვენ კიდე გადაგარჩენთ. სანამ ეს საჭირო ჩავთვლი რომ უნდა გადაგარჩინო. აი მან მაინტერესებს თქვენი აღქმა შეძლო და დაასაბუთა ის რომ ის არ ეღეოდა. არა, პირიქით მას არც იმფოზე რომ მან რომ კვირიკაშვილი არ მიდიოდა მე რომ არ დაუბრუნებულიყავი. ანუ რაღაცა ტელეფონზე არ პასუხობდა. არ მიპასუხებდა თქვა. ხო, ძალიან საჭირო მეჩვენება რომ კვირიკაშვილის ტელეფონზე არ. თუმცა თან თქვა რომ ყოველთვიურად ჰქონდა კონტაქტი ბანკების თემაზე. მე თქვა რომ მხოლოდ ამ თემაზე ჰქონდა კონტაქტი. თუმცა მანამ თქვა რომ დიდი ხანია კონტაქტი არ ქონია. მე ცოტა დავიბინე. მისი სხვა ინტერვიუ, სადაც მან თქვა რომ მე ყოველდღიურ საუბელაპარაკები ქუმსიშვილსო. ანუ თუ ამ დუეტზე ვსაუბრობთ, ვთქვათ, ეხლა ხო ეს არის ახალი მოდაა, რომ კვირიკაშვილი ქუმსიშვილი იყვნენ ქვეყნის დამანგრევლები და დანარჩენი ყველა ფრთებით იყო წარმოდგენილი მთავრობაში და შესაბამისად მას თვითონ აქვს ნათქვამი, რომ თუ რამე მჭირდება ქუმსიშვილს ურეკავ. შეგვიძლია გავიხსენოთ მისი ერთ-ერთი წინასაარჩევნო აი ეს ბევრი ინტერვიუების რომ გასცემდა ხოლმე სტუდიაში. ჟურნალისტებთან ერთად რომ ატარებდა შეხვედრებს, მაშინ აქვს ნათქვამი. ამიტომ ეხლა თუ საერთოდ მის ძველ ინტერვიუებს შევადარებთ, რა თქმა უნდა, საერთოდ აცდენილია გუშინდელი ინტერვიუ, მაგალითად, ყველაზე საუკეთესო ნათელი მაგალითია, როცა საკონსტიტუციო უმრავლესობაზე ილაპარაკა, ხო, გვახსოვს ხო ფრაზა, რომელიც თქვა, რომ აი ევროპას ეველურება საკონსტიტუციო უმრავლესობა ამასობას ჩვენ ყველას გვახსოვს, რომ მთელი საარჩევნო კამპანია ჩაატარა ბიძინა-ივანიშვილმა პირადად, არა გიორგი კვირიკაშვილმა ვინმე სხვამ, არამედ ბიძინა-ივანიშვილმა პირადად, სწორედ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოთხოვნით ქართველი ამორჩევლისგან. იმიტომ რომ რაღაც ისეთი გადაწყვეტილებები ქონდათ მისაღები, რომელსაც სხვა პოლიტიკურ ძალებთან კონსენსუსის ძიებაში ვერ მიაღწევდა. ზუსტად ესე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, აი დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები, რამდენიმე წელიწადში ჩვენ მოვისმენთ ბიძინა-ივანიშვილის მორიგ ინტერვიუს, სადაც ის იტყვის, რომ ევროპას ან კიდევ ვინმეს ამერიკას ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს ძალიან ეველურება პარტიის თავმჯდომარის ჩარევა პოლიტიკურ პროცესში და მერე წავა პარტიის თავმჯდომარეობიდან. მაგრამ მან გითხრა რომ დიდხანს არ წავა. ხო, არა, ეს გითხრა, მაგრამ სწორედ ამას გეუბნებით, რომ ასე ზუსტად გვეტყვის, რომ რაღაც რამდენიმე წლის შემდეგ, როდესაც აღმოჩნდება, რომ ეს მისი ტაქტიკა თუ სტრატეგია არ ვიცი რომელიც გქონდათ ის დავარქვათ მორიგჯერზე არ ამართლებს იტყვის რომ აი ვიღაცას ეველურება იმიტომ რომ ეს ნამდვილად ეველურება მდგომარეობაა არსად მე შემიძლია უთხრა ბატონ ბიძინას არ ვიცი მისი მრჩეველი იურისტები მას რას ეუბნებიან ძალიან სამწუხარო იყო რომ დღეს პარლამენტის პირველმა ვიცე-სპიკერმა კი თქვა რომ ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავია მან თქვა რომ რომელ არაფორმალურ მმართველობაზე მელაპარაკებით როდესაც ადამიანი პარტიის თავმჯდომარეაო არსად დედამიწის ზურგზე არც ერთ დემოკრატიაში პარტიის თავმჯდომარეები პოლიტიკური პროცესის ნაწილი არ არიან თუ ისინი არ არიან პრემიერ-მინისტრები. პარტიებს ყავთ ორი ტიპის თავმჯდომარეები, პარტიის ლიდერები, რომლებიც პრემიერ-მინისტრები ხდებიან გამარჯვების შემთხვევაში და ტექნიკური თავმჯდომარეები, რომლებიც ტექნიკური პარტიის ლოჯისტიკური საკითხებით არიან დაკავებული. აი, რაც შეეხება თინა თემა ის არ რჩება უბრალოდ რომ დაუსრულოს, ის რჩება იმ არაფორმალური ლიდერის ნიშაში, რომელიც მას ჰქონდა განსაზღვრული, იმის მიუხედავად დღეს მან ფორმალურად პრემიერის ხედვები თუნდაც ყველაზე მძიმე თემაზე, რაც საზოგადოებას აწუხებს ბანკებზე აცდება მის ხედვას, ის ყოველთვის წავა სახლში. ანუ ყოველთვის უნდა იყოს დომინანტი ის ხედვა, რაც აქვს ივანიშვილს ასე დადასტურდა. ის არის უალტერნატივო ლიდერი ქართული ოცნების. ჩვენ შეიძლება ვიდეოთ რამდენია დღეს ქართული ოცნების რეიტინგი, აი დღეს ძალიან პოპულარული იყო Facebook-ში, მაგალითად ინფორმაცია იმაზე, რამდენმა კაცმა უყურა გუშინ საზოგადოებრივ მაუწყებელზე მის ინტერვიუს, როგორი იყო ყურებადობის წილი სხვა ტელევიზიებში იმავე დროს მიმდინარე გადაცემებთან. ამაზე შეგვიძლია ვიდეოთ რამდენიც გნებავთ, მაგრამ იმ პარტიაში მას რომ ალტერნატივა არ ყავს, ამაზე ხო არ დავუთ არავინ.
მე მგონი ხარც ერთ სერიოზული და გონიერი ადამიანი ამაზე არ იდაობს, რომ ის არის ერთი მნიშვნელოვნად სასაუბრებლად ვერც იქნება თუ კი პროცესი ასე წავა. ხო, ერთ-ერთი ლიდერი იმ პარტიის, ამიტომ გაუგებარია სახელი დაარქვა ლიდერის სხვა ადამიანს, როდესაც ის გვერდში. რაც შეეხება ბანკებს, თქვენი აზრით, ბანკების ასე ხშირი ხსენება გულწრფელი ღელვა იმის გამო, რაც მართლაც ჭარბვალიანობის გამო ქვეყანაში არსებობს, თუ აქ პარალელურ რეჟიმში, როდესაც მამუკა ხაზარაძის ასეთი ხშირი ხსენება, აქ რაღაცა ტიპის პოლიტიკურ საფრთხეზეა, ასევე დიდი ფინანსური რესურსის პოლიტიკურ საფრთხეზე ბიძინა ივანიშვილის მხრიდან. ჯერჯერობით მე ვიცი ის, რომ საქართველოს სამწუხაროდ ისეთი ქვეყანაა, სადაც პოლიტიკური პროცესი დიდწილად უსაფრთხოების სამსახურების ხელშია. და ილუზაქსილი პროკურატურა ვითარება გვაქვს მუდმივად. ამიტომ მე არ ველოდები, რომ რაიმე ტიპის პოლიტიკური პრობლემის მატარებელი შეიძლება გახდეს მისთვის რომელიმე ბიზნესმენი ქვეყანაში, ეს მამუკა ხაზარაძე იქნება თუ ვინმე სხვა. ბანკებთან და ეს არის თემა, რომელიც მე არ ვიცი, მე არასოდეს არ შევსწრები ვარ ამ ტიპის საუბარს ქართულ ოცნებაში, არც თავრობაში ყოფნის დროს. ამიტომ ნამდვილად არ ვიცი რა ტიპის საუბრები იყო ხაზარაძესთან, ან ტიბისისთან, ან საქართველოს ბანკთან დაკავშირებით მასა და პრემიერ-მინისტრს შორის. მაგრამ ერთი რამე რაც ვიცი ზუსტად და რაზეც ჩვენ ძალიან ბევრი გვისაუბრია, არის ის, რომ ჭარბვალიანობის თემა არ გაჩენილა დღეს, ანუ ეს არ გაჩნდა შარშან ოქტომბერში, რომელიც მან დაასახელა როგორც რაღაც წყალგამყოფი თარიღი. ჭარბვალიანობის თემა გასაგებია რომ იზრდება, მაგრამ ეს თემა სახეზე იყო 2013-შიც, 14-შიც საარჩევნო კამპანიის დროს საუბრობდით ჩვენ ამაზე. როდესაც მას თავად ბიძინა ივანიშვილს აქვს ბანკი, ყველაზე მარტივი ინსტრუმენტი ამ თემის დარეგულირების იყო მისი ბანკის საშუალებით. მას შეეძლო ბაზარზე ისეთი ტიპის თუ ამისურვილი ქონდა, რა თქმა უნდა, თავისი ბანკის საშუალებით ისეთი ტიპის ჩარევა განეხორციელებინა, რომელიც იძულებულს გახდიდა ყველა სხვა დანარჩენ ბანკს, რომ კონკურენციაში რომ არ დამარცხებულიყვნენ და საერთოდ არ გამქრალიყვნენ ბაზრიდან, სხვა ტიპის საბანკო პოლიტიკა ეწარმოებინათ. მე ვეთანხმები მას, რომ სახელმწიფოს როლი ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, მაგრამ კატეგორიულად არ ვიზიარებ იმას, რომ ყველაფერი დედამიწის ზურგზე სახელმწიფოს რეგულაციით უნდა დარეგულირდეს. სოციალური პასუხისმგებლობა ბიზნესის არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი შემადგენელი დემოკრატიული საზოგადოების. როდესაც გაქვს ბანკი, ხარ ასეთი მასშტაბის ბიზნესმენი, ამ პასუხისმგებლობას, მათ შორის სოციალურ ბიზნეს პასუხისმგებლობასაც ვერ უნდა გაურბოდე ნორმალურ ქვეყანაში. ამიტომ მასზე ამ შემთხვევაში, როგორც ქართულ ბანკის ერთადერთ მესაკუთრეზე, ზუსტად ისეთივეა პასუხისმგებლობა, როგორც მამუკა ხაზარაძეზე, ან არ ვიცი ვინ არის საქართველოს ბანკი თავადზე, ხო თუ არ ვცდები, როგორც საქართველოს ბანკის ხელმძღვანელი გილაური. თავადზე როგორც მე ვიცი, თუმცა მეც შევა არ კომპეტენტური ამ საკითხში. როგორც გილაურზე. ამიტომ აბსოლუტურად გაუგებარია ჩემთვის ეს ისე როგორც ახლა იუნისეფის კლუბის გამო არ განთავისუფლები არავის გიორგი კვირიკაშვილი თანამდებობიდან და ეს ყველამ ძალიან კარგად თვითონ გუშინაც ძალიან კარგად გამოჩნდა, იმიტომ რომ როდესაც მან თვითონ თქვა გუშინ რომ ოქტომბერში შედგა ეს საუბარი და ოქტომბერში დაიხურა თემა. გახსოვთ ჩვენ აი აქ ამ ეთერებში არ ვიცი თქვენთან დიანასთან ვიღაცასთან ამ ტელევიზიაში სხვა ტელევიზიაში ძირითადად მე აღარ დავდივარ, როდესაც საუბრობდით ბატონი გახარიას და ბახტაძის თავრობაში შეყვანაზე, მაშინ სწორედ ეს თქვით, რომ ეს ორი ადამიანი იმიტომ გაჩნდა თავრობაში, რომ კვირიკაშვილი მიდის. მაშინ გავილანძღეთ სრულიად ქართული ოცნების დიდიან პატარიანად ყველა წარმომადგენლის მიერ, რომლებიც ამბობდნენ ერთხმაში, რომ კვირიკაშვილი იყო ერთადერთი ლიდერი. კვირიკაშვილმა გითხრა, რომ ეს ნადრევი სრულიები და კვირიკაშვილმა გახსოვდა ჭილყვავებზე ილაპარაკა. დღემდე მაინტერესებს ვინ იგულისხმება ამ ჭილყვავებში, მაინც და მაინც. მოდით აი ბოლო კითხვას დავსვევ საპრეზიდენტო არჩევნებისთვის გათავისუფლებული სივრცე. ეს რა ტიპის გულუხმობა ქართული ოცნების მხრიდან. აქ არის ვერსია, რომ სალომე ზურაბიშვილი იქნება ის კანდიდატი, ვინც გავა ქართული ოცნების მხარდაჭერით და ძალისხმევით და არ მიდის ქართული ოცნების ვთქვათ პოლიტიკური სურვილები, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაცა ტიპის გადაწყვეტილება არის უკვე მიღებული, რომ საკუთარი კანდიდატი არ ყავდეთ. ეს რატომ? ხო, მან თქვა, რომ ეს გადაწყვეტილება არ არის მიღებული, ამიტომ თუმცა ის თქვა, რომ ის თავად ამ გადაწყვეტილებას უჭერს ხარსაც, უნდა ვივარაუდოთ, რომ ან ეს გადაწყვეტილება უკვე მიღებულია და
უბრალოდ ოფიციალურ გამოცხადებამდე არ გვითხრა, ან შეიძლება მორიგი დემოკრატიის იმიტაცია მივიღოთ და უცბად ხვალ ქართულ ოცნებად თქვას, რომ მიუხედავად მისი ლიდერის აზრისა, აი იმსჯელეს და გადაწყვიტეს, რომ ლიდერს არ გაყვნენ და სხვა გადაწყვეტილება მიიღეს ნამსარველოდები, მაგრამ შეიძლება ეს რამეც მოხდეს და ამით დაგვიმტკიცონ, რომ ბიზნესმენი ივანიშვილის აზრები არ არის ერთადერთი აზრები. ეს ევროპელებს არ მოსწონთ ეს ქვეტექსტი არის აქ თავარი? თუ სხვა პრობლემას ხედავთ? მე ვფიქრობ, რომ მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ბიზნეს ივანიშვილმა გიორგი მარგველაშვილთან დაპირისპირებაში იპოვა კომფორტი. მან დანიშნა მტერი, როგორც რაღაცა ბევრი პრობლემის მიზეზი. ეს პერიოდულად იცვლება ხოლმე, ახლა ამ წუთას კვირიკაშვილია ესე მტრად დანიშნული, მაგრამ სხვადასხვა დროს სხვადასხვა ადამიანებს დანიშნავს ხოლმე მტრად. და მე ამაში პოულობს კმაყოფილებას, რომ ამ მტერს ებრძვის. ალასანია იყო ესეთი მტერი, მე 2016 საარჩევნების დროს უსუფაშვილი იყო ესეთი მტერი. ნუ მარგველაშვილი რაღაც რადგან სულ პრეზიდენტია, სულ გაზდევდა ამ ესტრობაში. შემდეგ კვირიკაშვილი იყო, გახდა ახლა ესეთი მტერი. მე ვფიქრობ, რომ ესეთი იცით რა არის, სააკაშვილი ჩემი აზრით მისთვის ყველაზე დიდი მოკავშირეა. მე ხა პოლიტიკურად ვსაუბრობ და არა აპიროვნულად მას რა განცდები აქვს სააკაშვილის მიმართ. ყველაზე დიდი მოკავშირე ივანიშვილის არის და პირიქითაც ერთმანეთს ყველაზე დიდი მოკავშირეები ეს ორი ადამიანი არიან ქართულ პოლიტიკურ სფეროში. ამიტომ ჩემი აზრით მისი ეს განწყობა დაიბადა იმის გამო, რომ მას არ აწყობს, მას ჭირდება პრეზიდენტს არ აქვს ეს უფლებამოსილებები, რომ რეალურად რაღაც პოლიტიკის განხორციელებაში ფუნდამენტური პრობლემა შეუქმნას ქართული ოცნების საკონსტიტუციო უმრავლესობას, სანამ ეს საკონსტიტუციო უმრავლესობა სტაბილური და შეკრულია. თუ ესე აღარ იქნება, მე რა თქმა უნდა სხვა ვითარება გვაქვს. ამიტომ თუ იქნება პრეზიდენტი, რომელიც აი ამ დემოკრატიის გაფორმებაში გამოდგება, რატომაც არა. მე ვფიქრობ, რომ აქ უფრო მეტად აი ამ ტიპის კომფორტის ძებნა, ვიდრე ის, რომ ეხა იქ ვიღაცა ევროპაში ან ამერიკაში შეწუხდა და ამისთვის ანგარიშის გაწევა დავიწყეთ. მაინც არაფერს ცulis და იყოს ხო, ცulis თუ აღარ არის საკონსტიტუციო უმრავლესობა. ანუ თუ პრეზიდენტი, აი ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი. თუ პრეზიდენტი ხდება ისეთი ადამიანი, რომელიც თავისი პერსონის გამო, პროფესიონალიზმის, კომპეტენციის, მისდამინდობის, დიალოგის უნარის, რა ვიცი მე რაც გნებავთ, ხო? იმ ტიპის უნარჩვევების მატარებელია, რომ მან შეძლო ერთგვარი კონსოლიდაცია საკუთარი და შესაბამისად ქვეყნის იმ დღის წესრიგის გარშემო, რომელთაც ის საპრეზიდენტო კამპანიას ჩაატარებს, მას შესაძლებელია საპარლამენტო უმრავლესობას პრობლემა შეექმნას და რეალურად საკონსტიტუციო უმრავლესობას გულისხმობს და რეალურად პრეზიდენტი გახდეს მოთამაშე კონსტიტუციური თვალსაზრისითაც, არა მხოლოდ პოლიტიკური წარმომადგენლობითი თვალსაზრისით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მისთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ არის რომ ვერ იღებენ ამ გადაწყვეტილებას ეს ადამიანი, აი ხალხი რომელიც მან გუშინ ჩამოთვალა, ну განსაკუთრებით რამდენიმე მათ შორის იყო კლასიკური მაგალითი იმის, რომ ვერასოდეს იმათ გარშემო ვერ მოხდება ამ ტიპის კონსოლიდაცია და შესაბამისად არც არანაირი საფრთხე არ იარსებობს. მაგრამ თუ ჩვენ მივიღეთ რეალურად პრეზიდენტი, რომელიც მოახერხებს დიალოგის ფორმატში ქვეყანაში პოლიტიკური ცხოვრების გადაყვანას, ნაცვლად კონფრონტაციული და რაღაცა ერთმანეთზე დაგეშილი ძაღლების ფორმატიდან, მაშინ შეიძლება სრულიად სხვა ტიპის ვითარება. ჩვენ ფინალში ვართ, გავანალიზეთ ის თქვენთან ერთად რა თქვა ივანიშვილმა, მან გუნდს უთხრა, როგორც თქვით, მთავარი სათქმელი აგვიხსნა, რატომ წავიდა გაუშვა კვირიკაშვილი, რა გეგმები აქვს სამომავლოდ, ესეც გვითხრა, თუმცა როდესაც მან თქვა, რომ რაღაცებს უმალავდნენ, რომ მან არ იცოდა, რომ ქვეყანაში იყო გაჭირება და სიღარიბის ასეთი მაღალი მაჩვენებელი, ეს მას საუბრობთ პასუხისმგებლობასაც აკისრებს, ხომ, რომ ამიერიდან ამ მიმართულებით სოლიდური ნაბიჯები უნდა გადაიდას. თან ეს ძალიან შესაძლებელია, თუ ეს არ იცოდა, მაშინ ბანკებს რატო ერჩოდა? აი ხო და მარტივი კითხვაა. ერთის მხრივ თქვა მან, რომ კვირიკაშვილმა მხოლოდ ამ თემაზე ქონდა ურთიერთობა მთელი ამ 2 წლინახევრის განმავლობაში. ყოველთვის ურეკავდიო. დიახ, მეორეს მხრივ თქვა, რომ იუნისეფის კვლევამ იგი დაშოკა. იუნისეფის კვლევა იყო გაზაფხულზე. დიახ, და მან თქვა, რომ დაუმალეს ის მთავარი კვლევა, სადაც იყო ძალიან მძიმე შედეგი. მაგრამ ახლა მან იცის ეს ყველაფერი უკვე. ესე იგი 2014 წლის დეკემბრიდან მოყოლებული იყო ბატონი კვირიკაშვილი პრემიერი. მან თქვა, რომ ყოველთვის ურეკავდა და ბანკებთან დაკავშირებით მორიგ ჯერზე აწუხებდა და ეკითხებოდა აბა გიორგი რაშვები, აბა გიორგი რაშვები. 2014 წლიდან მოყოლებული. ოქტომბერში 2017 წლისო მორჩაო ჩვენ შორის ყველაფერი და იუნისეფის კვლევა აგერ რამდენიმე კვირის წინ იყო.
და მაშინ გაიგო როგორი სიღარიბეა თურმე ქვეყანაში და მანამდე რასაც ოქტომბერში რატო დაამთავრა კვირიკაშვილთან მაშინ ურთიერთობა ჩაკითხები ჭირდებოდა აშკარად პასუხს. ხო, მაგრამ ეს ჩაკითხები სცენარში არ ეწერა მაგას და ამიტომ აღარ. მადლობა თინა ხიდაშვილს, რომელიც ჩვენ კითხვებს პასუხობდა. ჩვენ დაგვრჩა კიდევ ერთი ბლოკი, ჩვენი საინტერესო სტუმრები ზურაბ ბიგოვა, ლადო პაპავა იქნებიან ჩვენ მესამე ბლოკში, ასე რომ დაგვალოდეთ. ჩვენ დავბრუნდით ეთერში ზურაბ ბიგოვა, ფსიქოლოგი, ჩვენი შემდეგი სტუმარი. გამარჯობა ბატონო ზურაბ, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო ზურაბ, მაინტერესებს ჩვენ იცით რომ საუბრობთ ბიზნეევენშვილის ინტერვიუზე, მაინტერესებს უპასუხა თუ არა ქართული ოცნების ლიდერმა კითხვებს, რომელიც საზოგადოებაში არსებობდა ზოგადად ხელისუფლების მიმართ და მის მიმართ. მე ალბათ მე რამოდენიმე გამოსვლა ვნახე ჩემ წინ და სხვა მოსაზრებას გამოვთქვა, რომელიც აქამდე გამოითქვა. მე მინდა ცოტა სხვანაირად შევხედოთ, ესე იგი, მთელ ამ გამოსვლას, ესე იგი, ერთი წუთი დაუშვათ, რომ ეს კაცი იყო გულწრფელი, რასაც ვერ წაართმევ მას. ეს იყო მისი პირველი დიდი ინტერვიუ, რომელიც ჟურნალისტებთან გააკეთა, ის იყო აბსოლუტურად გულწრფელი მაშინაც და მე მომეჩვენა, რომ ეხლაც აბსოლუტურად გულწრფელი იყო. კი, მე გეთანხმებით, რომ ღელავდა, ის არასოდეს არ არის ძალიან დიდი მჭერმეტყველი, ის არ არის როგორ გითხრათ, პოლიტიკური მოლაპარაკე სახე. ის არის ადამიანი, რომელიც პოლიტიკაში მოვიდა, არის ნამდვილი პოლიტიკოსი და თქმა უნდა ის ხედავს პრობლემებს. არსებობს სისტემური პრობლემა ქვეყანაში. ქვეყანა ეს არის სახელმწიფო სისტემა და ამ სისტემას აქვს პრობლემა. და თუ გვინდა რომ ეს პრობლემა გადავჭროთ, უნდა დავინახოთ ეს პრობლემა და პირველ რიგში დიაგნოსტირება გავუკეთოთ მას და მე ვცადოთ მისი გადაჭრა. მე სულ ამბობდი რომ ამბობენ რომ ეხლა არის პოლიტიკური კრიზისი, ჩვენ ვართ პოლიტიკური კრიზისის მდგომარეობაში. მე სულ ამბობდი რომ ეს არის განვითარების კრიზისი და არა პოლიტიკური კრიზისი. აქ მე ქალბატონ თინას უსმენდი, რომელმაც პოლიტიკური ანალიზი გააკეთა ფროიდისგან დაისესხა მეთოდი, მე მგონი, კარგად დაისესხა სხვა შორის და წაცდენების ანალიზი გააკეთა. მე არ გავაკეთებ ესეთ ანალიზს, თუმცა ფსიქოლოგი ვარ, მე შევხედავ ამ ინტერვიუს ისე როგორც მან თქვა, ისე როგორც რისი თქმაც მას უნდოდა და ჩემი აზრით ძალიან კარგად თქვა, დამაჯერებლად, არგუმენტირებულად, ყველა იმ კითხვას არგუმენტირებული პასუხი გასცა. მე ბოლოს, როცა დამთავრდა ეს ინტერვიუ, ადევნებდი თვალს აი უამრავი კომენტარი იყო სხვადასხვა ადამიანების მიერ. ეს საზოგადოება ორ ნაწილად თითქოს გაიყო, ერთი ყოველგვარი არგუმენტის გარეშე, ესე იგი, ლანძღავდა, წყევლიდა, სატანას უძახოდა და იყო მეორე მხარესაც ბევრი უბრალოდ შექება და უბრალოდ აღტაცება, მაგრამ იყო დიდი მადლიერება ძალიან ხშირად, რომელიც იყო დაკავშირებული კონკრეტულ საქმეებთან. მე კიდევ ერთხელ გეუბნებით, მე ვერ დავინახე არგუმენტირებული ოღონდ კრიტიკა, რომელსაც რაციონალური საფუძველი აქვს. ქალბატონ თინა ერთი პერიოდი ქართული ოცნების პიარს ხელმძღვანელობდა და მახსოვს მაშინ ესე იგი მისი აქტივობა და მისი არგუმენტების ძალიან სიმტკიცე, რომელითაც ის ამტკიცებდა, რატომ უნდა წასულიყო სააკაშვილი და რატომ უნდა მოსულიყო ბიძინა ივანიშვილი. ეს არის ადამიანი, რომელიც არა მარტო ქველმოქმედია, აი მან კარგად ახსნა ეს მთელი ეს ისტორია, როგორც ვეთანხმები ქალბატონ თინას, აბსოლუტურად გულწრფელი და აბსოლუტურად მართალი იყო, როცა ხეების ეპიზოდი გაარჩია, იცით? ეს ხეები არ არის მარტო ხეები, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს იყო საზოგადოებრივი აღშფოთება, იყო რომ ეკოლოგიურად დაინგრა ქვეყანა, ლამის ქვეყნის პირველ პრობლემად ჩაითვალა ის, რომ ესე იგი შენდება იქ რაღაცა შესანიშნავი, დაუშვათ დენდროპარკი, ხო?
და ეს ყველაფერი გამოიყენეს იმისთვის ოპონენტებმა და ასე ვთქვათ მოწინააღმდეგეებმა გასაგებია ეს ლოგიკურია და მესმის რომ ესე უნდა გააკეთონ მათ იმიტომ რომ ის არის როგორ გითხრათ მტერი თუ შეიძლება ასე ითქვას რადგან აქ წინა გამოსვლებმა თქვეს რომ ის მტერს ქმნის და მერე მას ებრძვის იცით რა მე არ ვფიქრობ ესე მე ვფიქრობ რომ ის ადამიანი არის უშუალო და ხედავს რაღაც პრობლემას და იმ პრობლემაზე ღიად ლაპარაკობს მე დავინახე რომ მან ილაპარაკა ყველა პრობლემაზე მათ შორის თავისი გუნდის პრობლემაზეც ქვეყნის პრობლემაზეც არავინ არ მიაქცია ყურადღება დღეს არ გაჟღერებულა მაგალითად ის მომენტი რომ ესე იგი აი არის ძალიან ციფრები რომელიც მან მოიყვანა რომ ჩვენ როგორი ქვეყანა ვართ ჩვენ ვართ ძალიან ღარიბი ქვეყანა სამწუხაროდ ესეა ღარიბი ქვეყანა ვართ და ვცდილობთ რომ ესე იგი ამ სიღარიბიდან ამოვიდეთ ეს კაცი არის ის ადამიანი ვისაც აქვს უნარი რომ ამოვიდეს სიღარიბიდან ეს მან თავის მაგალითზე დაამტკიცა და რასაც მე უყურებ და რაც მე გამეგებ და რაცაც მე ვიცნობ პირადად მას მე ვიცი რომ ის აკეთებს ესე იგი ყველაზე ზუსტ ანალიზს რამოდენიმე ათეული შემთხვევა ვიცი როცა ესე იგი ვთქვათ მას უმტკიცებენ მათ შორის მეც ძალიან ხშირად ბევრი კამათი მოგვსვლია და უმტკიცებდი რაღაცას რომელშიც მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავ ეხლა მე არა ვარ არც ეკონომისტი არც იურისტი მაგრამ აი ჩემი გაგებით ესე იგი სწორი ვიყავი აი რაღაცა საზოგადოების ანალიზის იმ მოცემულ მომენტში რაც ხდებოდა და მან აბსოლუტურად ზუსტად განსაზღვრა რა მოხდებოდა იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორი პროგნოზის გაკეთება ეს კაცი არის სწორი პროგნოზების გაკეთების დიდოსტატი და მე ვფიქრობ რომ თქვენ ახლა ალბათ ლოგიკურად მე შემეკითხებით რომ რატო შეცდა ის მაგალითად მარგველაშვილში რატო შეცდა დაუშვათ სხვა ადამიანებში რომელიც დანიშნა და მე გაუშვა იცით რა ადამიანები ვცდებით ხოლმე და შეიძლება არც ვცდებით უბრალოდ გარემო მე ადამიანებს გადაასხვაფერებს გარემო ადამიანებს აიძულებს ან და აძლევს საშუალებას ან და შეცდომის დაშვების დიდი ალბათობაა ხოლმე თანამდებობაზე არსებული დანიშვნის შემდეგ ესე იგი პირების რომელიც მანამდე აბსოლუტურად საღად სწორედ და შეხმატყილებულად აზროვნებენ გუნდთან ან კონკრეტულად ლიდერთან ერთად. აი ბატონზურაბ ის მეორედ შემოდის პოლიტიკაში ხო იგივე წყალში არ შედიან ამბობენ ხოლმე მაგრამ მან გადაწყვიტა რომ ეს გააკეთოს რაღაც სიახლის შეთავაზება ალბათ საჭიროა როგორ ფიქრობთ ეს სიახლე რა იყო მაგალითად გუშინ და ნდობა ახლიდან მან რის გამო უნდა მოითხოვოს საზოგადოების იცი რა ნინო ასე იგი მას არ ჭირდება საზოგადოებისგან ნდობის მოთხოვნა ის იდენტიფიცირებული ამ საზოგადოების უმეტეს ნაწილთან მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ყველა კვლევა ამას აჩვენებს უმეტესი ნაწილი საზოგადოების მასთან იდენტიფიკაციას აკეთებს მისი ჯერა მას აქვს დამარწმუნებელი კომუნიკაციას და დამარწმუნებელია ის იმიტომ რომ გულწრფელია და იმიტომ რომ ცდილობს რომ ყველაფერი ის თქვას რასაც ფიქრობს და რასაც აკეთებს და როგორც თვითონ გუშინ ესე იგი მე მაგალითად ძალიან გაყურებული კი არა ძალიან ესეთი კმაყოფილის ვიყავი და ძალიან ესეთი ემოციურად ჩავერთი ამ სიტუაციაში ვიცი რომ ის ადამიანი აბსოლუტურ სიმართლეს ლაპარაკობს რასაც ფიქრობს რაც აქ დასახული და რაც ქცევებსაც განხორციელებს სწორედ ეს მოტივები უდევს საფუძვლად არა რამე სხვა სპეკულაციური ასე ვთქვათ აი ამ ჟელობების შედეგად მიღებული მოტივები მე აქ ბევრი მოვისმინე ესეთი სპეკულაციები გასაგებია სპეკულაციები მაგრამ ადამიანს უნდა როცა ესეთი ადამიანი ლაპარაკობს მას უნდა დაუჯეროთ და ჩვენ მე ვფიქრობ რომ ესე იგი ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილს ჯერა იმიტომ რომ ყველაფერი ის არაფერი არ შეულამაზებია მას პირიქით მან თქვა რომ ესე იგი ჩვენ გვინდა ძალიან დიდი ძალისხმევა ჩვენ შეცდომები მოგვდის სისტემას აქვს პრობლემა ჩვენ გუნდს აქვს პრობლემა და ეს ყველაფერი არის შესაძლებელი. რატომ მოვიდა მეორედ მოვიდა იმიტომ რომ დაინახა რომ ესე იგი აი არის კრიზისი. მე ვფიქრობ რომ ეს არის განვითარების კრიზისი, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეულ ეტაპს მიაღწია ქვეყანამ, საზოგადოებამ. მისი ქმედებები, მისი პირველი მოსვლის დროს
იყო აბსოლუტურად ნათელი, ესე იგი, მაშინ ბევრი ადამიანი გადარჩა ფიზიკურ განადგურებას და პენსიონერების რაოდენობამ პროცენტები შეიძლება აიღოთ და შეამოწმოთ რამდენმა პროცენტმა მომიმატა პენსიონერების. ეს ხალხი გადარჩა, მას ჰქონდა ეს ერთხელ მახსოვს სააკაშვილმა თქვა, მე მგონი გრაფ მონტე-კრისტოაო ბიძინა ივანიშვილი. გრაფ მონტე-კრისტოა ის თავისი მოტივით, თავისი განზრახულობით, მას უნდა რომ ადამიანები გადარჩენ. მას უნდა რომ ადამიანებს ჰქონდეთ პირველი მოხმარების საგნები, აი მან რომ ესე იგი ეს თქვა დაუმუშავა ეს მაგრამ გრაფ მონტე-კრისტო რევანშისტი იყო განსაკუთრებით მისი მთავარი მოტივატორი რევანშისტი იყო და აი ძალიან კარგია ეს რომ მითხარი ნინო, იმიტომ რომ ეს კაცი არ არის რევანშისტი. ესე იგი ამას რომ სამართლიანო რომ მოუწოდებენ და თან მოუწოდებს ის ხალხი, რომელსაც სწორედ ის სამართლიანობის დამყარება პირდაპირ ეხებათ. მას რომ სამართლიანობა დაემყარებინა, ეს ხალხი რომელიც დღეს ტელევიზიით ძალიან ხშირად გამოდის, არა, დღეს ციხეში უნდა ყოფილიყო. ძალიან ბევრი მათ შორის მათგანი. ეს არ გააკეთა მან. არ გააკეთა, შეიძლება პრაგმატულად არ გააკეთა, შეიძლება სწორედ ადამიანური ღირებულებების და ჰუმანურობის გამო არ გააკეთა. ყოველ შემთხვევაში ის ბილობს, რომ ყოველგვარი ზედმეტი ძალის მიერი მოძრაობების გარეშე გამოასწოროს სიტუაცია და ეს არის ძალიან კარგი და ის ხშირად ამბობს ხოლმე ახლა შეიძლება ეხამუშოს ვიღაცას ეს მისი ტერმინია ჩვენი ხელწერა ამბობს ჩვენი ხელწერა სწორედ ეს ხელწერაა და მე ვეთანხმები რომ ესე იგი ეს ხელწერა დამკვიდრდა ის რომ ესე იგი დღეს ჩვენთან ესე იგი გასაკვირი დემოკრატიაა მე ვერ დავინახე მაგალითად იმის საშიშროება როგორც ქალბატონმა ელენემ დაინახა რომ აი და ქალბატონ ფინამ დაინახა რომ ამ დემოკრატიაზე მითო ლაპარაკობს და განსხვავებაზე დემოკრატიასა და ეკონომიკას შორის რომ ეხლა დაიწყებს რომ დემოკრატია ცოტა ნაკლები და ეკონომიკას მივხედოთ და გავამკაცროთ სიტუაცია. ესეთი რამე არ მოხდება, იმიტომ რომ ეს იქნება კატასტროფა სწორედ ამ პოლიტიკური ძალისთვის, იმიტომ რომ ეს პოლიტიკური ძალა ამაზე დგას, გამიგეთ? დგას იმაზე, რომ მან მოიტანა სიტყვის თავისუფლება, მან მოიტანა ადამიანებს შეუძლიათ ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ, ხანდახან მე მაგალითად ნერო მიმეჭლება ხოლმე, მაგრამ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გალანძღოს ადამიანი, ხანდახან ეს ზედმეტია, რა თქმა უნდა, მაგრამ ის მან სწორედ ეს არ აღნიშნეს, რომ გუშინ მაგალითად დაადასტურა, რომ ეს ყველაფერი ძალიანაც კარგიაო, იყოსო ეს ზედმეტი დემოკრატიაო. ეს კაცი რატომ თუ სხვა რამეს აქცევთ ყურადღებას, რატომ ამას არ აქცევთ ყურადღებას? ეს ამ კაცმა ძალიან გულწრფელად, ძალიან დამაჯერებლად თქვა ის რა სიტუაციაც დღეს არის ქვეყანა. დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ მისი მოსვლა კიდევ ერთხელ მინდა გითხრა, რომ ესე იგი მისი მოსვლა მეორედ მოსვლა სწორედ ამ სიახლეებით იქნება, ესე იგი ამ სიახლეებთან იქნება დაკავშირებული ქვეყანა დიდი ნაბიჯებით და დახტომებით და ასე ვთქვათ გაფრენებით არა, მაგრამ ნელ-ნელა წავა წინ და ნელ-ნელა ჩვენ 4-დან შეიძლება ავიდეთ 10-მდე, მაგრამ ეს არ იქნება შვეიცარია. ყველას უნდა დღეს რომ დაინახეს, რომ შვეიცარიაში როგორ ცხოვრობს ხალხი, ყველას უნდა რომ თბილისის ზღვაზე იახტა კონდეს. არ არის ეგრე. ამას შრომა ჭირდება ბატონო. მადლობა პროფესორ ზურაბ ბიგოას, ფსიქოლოგს, რომელიც გვერდებოდა, პროფესორი ლადო პაპავა, ეკონომისტი იქნება ახლა ჩვენი სტუმარი. გამარჯობა ბატონ ლადო. მადლობა რომ გვეწვიეთ, ჩვენ დიდი ხანია არ გქონია კომუნიკაცია, საინტერესო მომენტი დაგვემთხვა. რა სიტყვით აი ახალ მოცემულობაზე, რომელიც ივანიშვილის შემოbrunებით და უკვე მისი პირველი განცხადებებიდან გამომდინარე ანალიზის საშუალება გვაქვს შეიქმნა ქვეყანაში. ალბათ პირველი თვალში რაც გვეცემა, რომ ეს განსხვავებული ივანიშვილია, ვიდრე შეგვაჩვია თავი, როდესაც მან პირველი განცხადებები გააკეთა პოლიტიკაში. ჩვენ გვახსოვს ყველას ივანიშვილი, რომელიც ღია პირდაპირ ეთერში ხვდებოდა ჟურნალისტების დიდ არმიას, მათ შორის არასასიამოვნო კითხვებსაც იღებდა, მათ შორის ტუქსავდა ჟურნალისტებს, გარკვეულ შესწორებებსაც უკეთებდა. დღეს ვნახავთ განსხვავებული ივანიშვილი, რომელიც შეხვდა მხოლოდ ერთ ჟურნალისტს, ის წინასწარ იყო ჩაწერილი, სავარაუდოდ, როცა ასეთი რამ ხდება, კითხვებიც იყო შეთანხმებული, რა თქმა უნდა, ეს სულ განსხვავებული ივანიშვილია. ის ივანიშვილი, რასაც ჩვენ შევეჩვიათ, როდესაც ის მოდიოდა პოლიტიკაში და შემდეგ როცა გახდა პრემიერ-მინისტრი. აი, ერთი შეხედვით ეს სხვაობა იყო შესამჩნევი. ეს პირველი, დიახ, მე მგონი ყველა მეც დაინახა. რისი ნიშანია ეს?
შეიძლება მას ჭირდება გარკვეული დრო ისე მოემზადოს საზოგადოებისთან ურთიერთობა. შეიძლება პირიქით მწარე განკვეთილი დაამახსოვდა ძველი დროიდან და არ ვიცი ჯერჯერობით დასკვნის გაკეთება მიჭირს, მაგრამ აშკარაა რომ უფრო ფრთხილად გამოჩნდა ის ქართულ მედიაში, ვიდრე იყო მანამდე. რაც შეეხება განცხადებებს, რომელიც მან გუშინ გააკეთა, სტუმართან მრავალფეროვნება ყვავდა ჩვენ დღეს 2 საათის განმავლობაში, არ ვიცი, ქონდა თუ არა შესაძლებლობა თვალყურის მიდევნების. ზოგიერთი სტუმარი ამბობდა, რომ აქ თავარი სამიზნე საკუთარი გუნდი იყო ამ საუბრის. კი ბატონო, მოგახსენებთ. თქვენ დაგჭათ თუ არა ესეთი შტაბ-შტილება? სამწუხაროდ მე სემინარი მქონდა და ვერ მოახერხე მეყურებინა ბატონ ზურაბს უსმინე, რა თქმა უნდა. მოდი დავიწყებ, რადგან მე ეკონომისტი გახლავთ, პირველ რიგში ეკონომიკაზე გავამახვილებ ყურადღებას და მე მზად ვარ სხვა თემებზეც. ბანკები, მაშინ ეკონომიკა, სოციალური პრობლემები, რომელიც მან როგორც ჩანს გვიან აღიქვა, ასეთ ამბობს შემთხვევაში, რომ გვიან გაიგო რაღაც კონკრეტული კურების შესახებ, პარალელურად ჩივის იმას, რომ კვირიკაშვილმა არ დაუჯერა მას ბანკებთან კონკრეტული რეფორმების გატარების მიმართულებაში და მოკლედ ამან მოიყვანა ის და დააბრუნა, გახადა იძულებული. მოდით სანამ ბანკებს შევეხებით, თქვენი ნებართვით ხალბატონ ნინო დავიწყებ აი ეს ეკონომიკური ზრდის შეფასებით, რომელიც მაღალი დაფიქსირდა მაისში და საერთოდ პირველ 5 თვეში და პირველ 6 თვეში საკმაოდ მაღალი ზრდა დაფიქსირდა. მანაც ახსნა, რომ ამოქმედა ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი, ამოქმედა ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი და ამას თურმე განუპირობებია ის 7.5%-იანი ზრდა, რომელიც იყო მაისში. მე არ შემიძლია გითხრათ, უბრალოდ ცუდი ეკონომიკური მრჩევლები ყავს. იმიტომ რომ შეცდომაში შეიყვანეს, სტატისტიკას თუ ნახავს, რა თქმა უნდა, ექსპორტიც გაიზარდა ევროკავშირის მიმართულებით და ჩინეთის მიმართულებით წელს, მაგრამ იმპორტი და არის ასევე გაზრდილი. ხოლო იმპორტი მიდის როგორც წესი მინუსში. ამიტომ რაიმე თვისებრივ ცვლილებას ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის თუ ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმები ჯერჯერობით არ მოუტანია. ამიტომ ეს პირველი კომენტარი მისი, რომელიც ეხებოდა ეკონომიკურ ზრდას, არ იყო მთლად კორექტული. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ინფორმაცია მას უბრალოდ მიაწოდეს. თან აქვე პატარა რეპლიკას გავაკეთებ, მან თქვა, რომ ამ მიმართულებით ამ ზრდაში განსაკუთრებული როლი აქვს ბახტაძეს. ნუ ეს ალბათ მან იცის, ახლა ჩვენ საზოგადოებამ არ ვიცით, იმიტომ რომ ჩვენ მაგრამ თქვენ თუ ამბობთ, რომ ეს ჯერ არ დამდგარა ეს შედეგი შესაბამისად ბახტაძეს როლი შეიძლება იყოს იმ ხელშეკრულებების პროექტების მომზადებაში, მე უფრო ესე გავიგე და არა ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით, თუმცა ფორმალურად რა თქმა უნდა იყო პრემიერ-მინისტრი, იყო ეკონომიკური განვითარების მინისტრი და ისინი აწერდნენ ფორმალურად ოფიციალურ დოკუმენტებს ხელს. რაც შეეხება ბანკების თემას, ეს ძალიან საინტერესო თემაა, ძალიან საინტერესო ჩამოვიდა ქართულ პოლიტიკაში ბატონი ბახტაძე, რომელმაც ჯერ კიდევ ფინანსთა მინისტრის პოსტზე გააკეთა საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი განცხადებები, კრიტიკული განცხადებები ბანკების მიმართ. და რაც თავარია, სწორი განცხადებები გააკეთა. მაგრამ აქ პრობლემა სხვა რამეშია. მთავრობა რომ ამაზე ალაპარაკდა, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ეს ხო პირველ რიგში ეროვნული ბანკის საქმეა. კიდევ კარგი რომ ჩაატარა პრესკონფერენცია და თავისი მოსაზრებები საზოგადოებას თუ ბრიფინგი არ ვიცი გააცნო ბატონმა გვენეტაძემ, მაგრამ ეს ხო ფაქტიურად მისი პასიურობაა. თუ აქამდე კრედიტები გაიცემოდა ყოველგვარ დასაბუთების გარეშე, ამაში მთავრობის პრობლემა კი არ არის. ამაში პირველ რიგში არის ბანკების ზედამხედველის ფუნქცია და ეს ფუნქცია კანონის მიხედვით აქვს საქართველოს ეროვნულ ბანკს. ის არ არის პოლიტიკური ორგანო, რაშიდაც სრულად ვეთანხმები ბატონ კობა გვენეტაძეს, ის აბსოლუტურად მართალია, მაგრამ სწორედ იმიტომ რომ ის პროფესიულია და არა პოლიტიკური, ამიტომ პროფესიული წესრიგი ბანკებში მას უნდა დაემყარებინა. კიდევ კარგი რომ დროზე მოვიდა ბახტაძე და შეაჩერა ის ინიციატივა, რაც კვირიკაშვილს ჰქონდა მომზადებული, რომ ბანკები გაანთავისუფლებინა მოგების გადასახადისგან. ასე რომ აქაც კიდევ ერთი ხარვეზი იყო გაპარული, რომ თურმე იმის გამო რომ ესტონური მოდელი შემოიღო კვირიკაშვილმა, ამიტომ უნდა დამატებული ღირებულების გადასახადის გაზრდა. ბატონებო, დამატებული ღირებულების გადასახადის გაზრდა სჭირდება რეფერენდუმი.
ამიტომაც ამ გზით ვერ წავიდოდა მთავრობა, იქ ვიღაცამ კიდევ ერთ შეცდომა შეიყვანა ბატონი ბიძინა, რეფერენდუმი სჭირდებოდა და ამიტომ წავიდა მთავრობა აქციზების გაზრდით. მოკლედ სასაუბრო ისინი კონკრეტული მონაკვეთები მას არ ქონდა დაზუსტებული, როგორც ჩანს და რაც ეს არ იყო ზუსტი. ბატონი ბიძინა ბევრ საქმეშია. დიახ, ის ვერ მოიძიებდა თვითონ რაც რა თქმა უნდა, ამისთვის უნდა იყოს ის გუნდი და აი ხა თქვენ ერთ-ერთი თემა სწორედ ეს წამოწიათ, გუნდის მზაობა. და თუ ბოლო ნაწილი მისი იყო შემეცოდა კიდევაც თავის მართლების რეჟიმში გადავიდა. ასეთ ბიძინა ევანიშვილი მე არ მახსოვს. რომელ მონაკვეთს გულისხმობთ? აი სულ ბოლო მონაკვეთი, როცა ხეებზე ლაპარაკობდა, სხვა პროექტებზე ლაპარაკობდა, თავს იმართლებდა. ამ დროს გამოიკვეთა რა, რომ მან საყდური გუნდის მიმართაც თქვა, რომ თურმე გუნდი სათანადოდ ვერ მუშაობს და საზოგადოებას ეს ინფორმაცია ვერ მიაწოდა და კი მაგრამ მეცხრე არხი რატო დახურა? ლობისტებს უარი რატო თქვა და იმ გუნდში თუ ყავს სუსტი წერტილები, ესოცხ მისი საქმე ეს გუნდი სხვა მხარ დაუკომპლექტა. რატო არ ყავს? მე არ ვიძახი სამთავრობო გუნდს, ეს არის უშუალოდ მისი გუნდი, რომელიც უნდა წარმოაჩენდეს იმ პროექტებს, რომ თურმე ეს პარკი, რომელიც შენდება, რომ გადაეცემა ისა ქართულ სახელმწიფოს, ამის შესახებ კაფეოდ ნათქვამი არ ყოფილა. ამიტომ ძალიან ბევრი ის რა თანხები დაიხარჯა, რა კეთება, როგორ რამდენად მიადგა ეკოლოგია ზიანი თუ არ მიადგა. ამაზე ვიღაც ხონდა ლაპარაკობდეს, ნაკლებად მთავრობა, მაგრამ მას ხო სხვა გუნდი წყავს და კიდევ ერთი კენჭი მისი გუნდის ბოსტანში სამწუხაროდ, რომელმაც ეს ვერ გააშუქეს და თვითონაც ამას აღიარებდა და საკმაოდ გულდაწყვეტით ლაპარაკობდა. მე უფრო შემაშფოთა სხვა რამემ. მისმა ხედვამ ეკონომიკის განვითარების. ისევ ტურიზმზეა ლაპარაკი. რაზე გველაპარაკა? სასტუმროს აშენებაზე, აშენდა შესანიშნავი სასტუმრო პარაგრაფი, საკონცერტო დარბაზზე, პარკზე, ახლა თბილისი პანორამაზე, ტურიზმი მარტო არის ქვეყნის ეკონომიკის დამღუპელი. სწორედ იმიტომ გვაქვს ჩვენ ქვეყანაში სიღარიბე, რასაც იუნისეფი ადასტურებს, რომ მხოლოდ ტურისტს ექცევა ყურადღება. დღეს ჩვენთან არის სასტუმროების, რესტორნების და საფინანსო დაწესებულებების ეკონომიკა. ასე ეკონომიკა ვერ განვითარდება. თუ საქართველოს ორიენტაცია არ აიღო იმაზე, რაც ბატონი ბიძინა ევანიშვილის პრემიერ-მინისტრობის დროს მისი დავალებით შეიქმნა და ირაკლი ღარიბაშვილმა დაადასტურა თავის ხელმოწერით საქართველოს სოციალური და ეკონომიკური განვითარების სტრატეგია 2020, სადაც წერია, რომ ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა უნდა შეიქმნას. მხოლოდ ამათ აქვს საქართველოს მომავალი. ერთი სიტყვა გუშინ ამაზე არ ხსენებულა. ისევ ტურიზმი. ეს ტურიზმი არის სწორედ ის ჩიხური განვითარება. ჩვენ ვართ პრაქტიკულად ტურისტულ ხაფანგში მოქცეული. რაც უფრო მეტ სასტუმროს ავაშენებთ, მით უფრო მეტი ტურისტი ჩამოვა, მით უფრო მეტი ფული დაიხარჯება, მაგრამ აქ არის ერთი რამ. საგარეო სავაჭრო ბალანსი გვაქვს უარყოფითი, უფრო მეტი იმპორტია ვიდრე ექსპორტი, 3.5-ჯერ მეტია იმპორტი. სასურსათო კალათას აიღებთ თუ სამოყვარებლო კალათას, აქაც იმპორტს უჭირავს 80%. რა გამოვიდა? ტურისტი რო ჩამოვა, მასაც ხო იგივე სამოყვარებლო კალათან და დავახვედროთ, რასაც ჩვენ მოიხმართ. ესე იგი 80% ტურისტს რომ მოემსახუროთ, იმპორტული საქონელი უნდა იყოს. აი იმ სასტუმროებს რო აშენებს, ძალიან კარგი, საბაგირო გზას რო აკეთებს, ძალიან კარგი. რამდენია ქართული წარმოების პროდუქცია იქ? ეს ხო ყველაფერი იმპორტულია. მათ შორის ავეჯიც იმპორტული იქნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ავითარებს თურქეთის ეკონომიკას, ჩინეთის ეკონომიკას, ვერ ავითარებს საქართველოს ეკონომიკას. გვექნება ეკონომიკური ზრდის შედარებით მაღალი ტემპები, იმიტომ რომ სტატისტიკა ტურისტების რაოდენობას აღრიცხავს, მაგრამ კვლავ გვექნება ქვეყანაში სიღარიბე. იმიტომ რომ მარტო ტურისტული ქვეყანა, მხოლოდ ღარიბი ქვეყანაა. აი თქვენ ახსენეთ, რომ გუნდის მხრიდან მეტი განმარტებებია ხოლმე საჭირო კონკრეტულ საკითხებზე. მან გუშინ უსაყვედურა გუნდს და აქ ჩვენმა ერთ-ერთმა სტუმარმა თქვა, რომ მთლიანად ეს საუბარი საკუთარი გუნდის გასაგონად იყო ძირითადად მთელი გზავნილებით, ესე ვთქვათ, დაკომპლექტებული. თქვენც ასე აღიქვით? არა, მარტო ასე არა, იცით რა, მას ქართულ საზოგადოებას მოგვართა მაგალითად ის, რომ მან თავი იმართლა, ხო და ეს იყო ძალიან განსხვავებული ბიძინა ევანიშვილში. მარტო ის კი არ იყო, რომ პირდაპირ ეთერში არ იყო. ანუ ის პრაქტიკულად თავს იმართლებდა, რომ აი მე არ ვარ ცუდი ადამიანია, მე არაფერს არ ვაზიანებ ქვეყანაში, მაგრამ აი ბატონად, როცა სამხეების თემა ასეთი წლებია მიდის, ხომ და მართლა წარმოუდგენელია სანახავად რაც ხდება, ბუნებრივია, რომ განმარტებები საჭიროა და ხალბატონინო, ეს განმარტებები გაკეთებულიყო თავიდან.
ვინ უშლიდა ხელს? ზადაგზა გვეუბნებიან ხოლმე რომ იქ პარკი კეთდება, იქ მშვენიერი მაგრამ ჩამოყალიბებულად ეს პროცესი არის ძალიან სიურრეალისტური, ხო? თავისი კადრები ამიტომ უნდა ყოფილიყო ჩამოყალიბებულად წყობრად ახსნილი და სწორედ ეს არის ის გუნდის პრობლემა. და ეს უკვე რა არის, იცით, როცა ეს თუ თავის ეძახის რომ თავის ბიზნესიდან ხარჯავს და ეს შესანიშნავია რომ ამ ქველმოქმედებას გარკვეულწილად აგრძელებს, მაშინ ამას სჭირდება კარგად გაპიარება საზოგადოებამდე მოტანა ამის კარგად ახსნა და ახლა თუ ეს არ აიხსნა კარგად ეს ვისი რატო დაიხურა მე-9 არხი რატო უთხრა ლობისტურ იმიტომ რომ არის სხვა სივრცეები სადაც არ აქვს პრობლემა ქართულ ოცნებას საზოგადოებას პრობლემა ქონია რადგანაც საზოგადოებამ ვერ გაიგო ხედა ყოფილა თურმე ეს პრობლემა და ამიტომ მოუწია მას გუშინ თავის მართლობის რეჟიმში დახურვაში არ არის მხოლოდ საქმე კარგი იქნებოდა მე ეს ერთი მაგალითი მოვიყვანე ამიტომ მე ბატონ ზურაბს ვეთანხმები რომ ის გულწრფელი იყო აი ბოლო ნაწილში გულწრფელი იყო ის გარკვეულწილად აი მე პირადად განცდა შემეფრე რომ ის შემეცოდა მაგრამ დარჩა ძალიან ბევრი კითხვები რომელიც ჟურნალისტს არ დაუსვამს არანაკლები საინტერესო კითხვაა ხეებთან ერთად ბიტკოინის თემა აი ეს კრიპტოვალუტის თემა. რომელიც დაკავშირებით გაძვირებული ელექტროენერგია პროცესზე. ხო, ამაზე საერთოდ კითხვა არ დასმულა. არ დასმულა კითხვა განათლებაზე. ბატონ ბიძინამ დააფინანსა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის რეაბილიტაცია. გეგმა იყო მეორე კორპუსის რეაბილიტაციაც. რატო თქვა უარი? ეს კითხვა მე როგორც ყოფილ უნივერსიტეტის რექტორს და დღეს მის პროფესორს მაღელვებს, ხო? აი რა იყო იმის მიზეზი, რომ დიდი ენთუზიაზმით მან აღადგინა პირველი კორპუსი, რისთვისაც უნივერსიტეტი მისი მადლიერია და არა მარტო დღევანდელი პროფესორები და სტუდენტები, არამედ ძველი სტუდენტებიც, იმიტომ რომ ეს ცოდნის ტაძარს დიდი საქმე გაუკეთა, ქონდა პროექტი მეორე კორპუსის აღდგენის, მერე გადაიფიქრა, რა მოხდა? აი არის ძალიან ბევრი კითხვები. რა მოხდა? ბატონო? რა ვერსია გაქვთ რა მოხდა? არ ვიცი. იმიტომ რომ მე მაშინ როგორც რექტორმა მიმართე ქართულ ჯგუფის ხელმძღვანელობას და ითქვა რომ ჯერჯერობით ეს შეჩერებული. ბატონო ლადო, აი ჩვენ დრო პრაქტიკულად ამოიწურა, თუმცა მინდა კითხოთ, აი ბოლო კითხვა მაქვს და მინდა ამაზე პასუხი მოვისმინა. მობრუნდა დიდი ხნით არაპირებს წასვლას. ვარო 62 წლის და მაქვს რესურსი, ახსენებდა 12 წელს, ახსენებდა 20-30-ს, როგორც ნიშნულს. ეს რაღაცა ტიპის თავდაჯერება, რომელიც მას აქვს ხომ მოსვლის დღიდან. რამდენად ლეგიტიმურია, რამდენად ნორმალურია, ადეკვატურია და სასარგებლოა. აი, იცით, დავიწყოთ იმით, რომ მან რო ეს განაცხადა, ამ კონტექსტში ძალიან კარგად ჯდება, თუ ქართული ოცნება საერთოდ იტყვის უარს რომელიმე კანდიდატის დასახელებაზე და ან რომელიმე მხარდაჭერაზე. ეს ძალიან სწორედ იმ სცენარში ჯდება, რომ დიდხანს არის მოსული. ეს აი აქ მე დავიჭირე ის, რომ სწორედ დიდი ხნით უნდა მოსულა, რატომ? ძნელია ორი ვადის შემდეგ დასავლეთს აუხსნა ისევ უმრავლესობით რომ დარჩეს ქართული ოცნება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ხელისუფლებაში. ამიტომ ძალიან კარგი არგუმენტი, იმიტომ რომ თუ დარჩა უმრავლესობაში თავრობაც მისია და მე ადგილობრივი ხელისუფლებაც, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ისევ ქართული ოცნების კონტროლირებად იქნება. ამიტომ რადგანაც პრეზიდენტს ფუნქციები არ აქვს, აი ძალიან კარგად ჯდება რომ მოდით იყოს ოპოზიციონერი პრეზიდენტი. და მე შემიძლია გითხრა დიდი ალბათობით ვიზე შეიძლება იყოს გათვლა, შეიძლება ვწდებოდე, მაგრამ მე მგონი ეს არის დავით ბაქრაძეზე საუბარი. მისი რეიტინგებიც ნახეთ. ეხლა აირაის და NDI-ც იმუშავებენ, რომ ეს რეიტინგები ყოველთვის მაღალი აჩვენონ და დასავლეთის თვალში ჩაჯდება ძალიან კარგად. აქ ქვეყანას ყავს ოპოზიციონერი პრეზიდენტი, ასეთი მოდელი ამერიკაში ხშირად არის, როცა დაუშვათ პრეზიდენტი არის ან დემოკრატია ან რესპუბლიკელი. სისტემას და მოწყობა შორის მხოლოდ რა თქმა უნდა, მაგრამ ეს გარეგნულად ხო კარგად გაიყიდება. ეს არის გარანტია იმის, რომ კვლავ 2020 წელს უკვე საკონსტიტუციო უმრავლესობა მას არ სჭირდება, იმიტომ რომ ეს კონსტიტუცია რაც სჭირდებოდა უკვე მიღებულია, ჩვეულებრივი უმრავლესობით დასავლეთთან ყოველთვის იქნება სათქმელი, აი ოპოზიციონერი არის პრეზიდენტი და თითქოს დაბალანსებულია ხელისუფლება. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც მან თქვა, რომ 2030 წლისთვის საქართველოს შევა ევროკავშირში. ასეთი პროგნოზების გაკეთება ძალიან სახიფათოა. როდესაც ეკონომიკის მინისტრი გავხდით, ხალბატონინო, ერთხელ გამომიგზავნეს დიდი ბრიტანეთიდან ექსპერტი, რომელიც მეხმარებოდა თავიდან რეფორმების ჩატარებაში კონსულტაციებს მაძლევდა და ერთხელ ლანჯზე დავპატიჟე, სადაც შევეკითხე ასეთი შეკითხვა, რომ ეს არის 90-იანი წლები. ეს საქართველოს უნდა ევროკავშირის წევრი გახდეს და
რამდენი წელი დაშირდება თქვენი აზრით უკვე აი 6 თვე მუშაობდა და გარკვეული გამოცდილება დაუგროვდა რომ საქართველოს გახდეს თქვენ ევროკავშირის წევრი. მან უთხრა მე არ ვიცი რამდენი წელი დაშირდება, მაგრამ გეტყვით ფორმულას. ფორმულა კი არის ასეთი: x + 4. X არის ის პერიოდი, როდესაც საჭიროა რომ საქართველოს განვითარდეს და ევროკავშირში ჩამოყალიბდეს, რომ საქართველოს ჭირდება მას შიგნით. ხოლო 4 ცნობილია, ეს საშუალოდ 4 წელია საჭირო, რაც პრინციპული გადაწყვეტილება იქნება მიღებული, შემდეგ დამატებითი რეფორმები ჩატარდეს, რომ საქართველოს მართლა გახდეს ევროკავშირის წევრი. ახლა თუ ამას ასე გადმოვთარგმნით ამ ფორმულას, 30 - 4 არის 2026, ესე იგი 2026 წლისთვის 8 წლის შემდეგ საქართველოს ეკონომიკა უნდა იყოს და არა მარტო ეკონომიკა, დემოკრატიული ინსტიტუტების სახელმწიფო მშენებლობა იმ დონეზე, რომ ევროკავშირის სტანდარტებს ვაკმაყოფილებდეთ. ღმერთმა ქნას რომ ასე იყოს, მაგრამ ასეთი პროგნოზების გაკეთება ნამდვილად არ არის კარგი საქმე, რადგანაც უფრო მეტი ალბათობა რომ შეგეშალოს ვიდრე სულ. შეიძლება თქვა როგორც სურვილი, მაგრამ პროგნოზი რა თქმა უნდა ეშოვება. მადლობა პროფესორ ლადო პაპავას, რომელიც პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. პოლიტმეტრი დღეს ამით დასრულებულია. შევხვდებით უკვე პარასკევს პროექტში პირველები თქვენ წინ გელით ახალი ამბები.